Logisamă bitrolas, mei jurnalisti Gheorghe Targamadze Varda, tradițiulat ca ați mașiv sau vrept pact ebze, romlebit smoule nebatic ce e, nu? Trei unde ili tris pacti, cu un tau dat scutebitura și ei zleboda copilului, cu amitom dau iți copil de apir editorialit. Rato mara sunept camceni. Kitwa tu șepa seba romelic, tres bidzinas marionetis briefing și șemdec, are mărto cartul socialur xeleb și dominirebda. Ოცნებამ რუსული კანონის ხელახლა ინიცირება გადაწყვიტა. Თუმცა ნაცვლად ტერმინისა უცხოური გავლენის აგენტი ტექსში გამოყენებულია უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი ორგანიზაცია. კანონპროექტის ყველა სხვა ჩანაწერი უცვლელია. Ერთი წლის წინ ქართული საზოგადოების უმწვავესი პროტესტის ფონზე ოცნებას მისი უკან წაღება მოუწია, რაც ქვეყნის შიგნითაც და გარეთაც მართველი პარტიის მარცხად, საქართველოს მოსახლეობის დიდ გამარჯვებად და კანდიდატის სტატუსის მიღების ერთ-ერთ Mă uit cu atât gădăm, cu atât gâm să zgrul factora ce pasta. Arsebops poli tehnologiuri metodi, romansat, dasre bazet hamashi kuia, dar ați imașim de gomare obsrom, helis pole bașim copii politicuri zala, arceune vis calendarul tarix, schwebis pis maulud nelat, adre gadmoțeus. Ritațis, schwa politicuri actoreps, șocorb de gomare obași agdeps, sakutar drises rix ahveus, da, momza de bisada mobilizebis resurs uzudaus. Ქვეყნის გეოპოლიტიკურ არჩევანთან უშნო და მავნებლურად ჯაჯგურის გარდა, ქართული ოცნება ამ ნაბიჯით სწორედ დასრებაზე თამაშს ცდილობს. Არა არჩევნების თარიღის პირდაპირი მნიშვნელობით გადმოტანას, არამედ მისთვის სრულიად არასასურველი განწყობების არჩევნებამდე გარდატეხას, ანუ თავისის ბოლომდე გატანას, ძალის დემონსტრირებას, მოგებულის პოზაში გადასვლას და იმედგაცრუების დანერგვას. Ანუ არჩევნებამდე არჩევნების მოგებას, ან შედეგთან შეგუებას. Საყურადღებოა ის, რომ ბოლო დროს ოპოზიციურ ფლანგზე ორგანიზებული გამსხვილების აშკარა ტენდენცია შეინიშნება. ხოლო ყველაზე დიდი ოპოზიციური ძალა მართველ გუნთან გაცილებით სოლიდურ გუნდზე გაცილებით სოლიდურად და რაც თავარია საქმიანად გამოიყურება. Ამ დინამიკის გაგრძელების შემთხვევაში და შედარებით ნორმალური, შეგვიძლია ვიხმაროთ სიტყვა სტაბილური, ანუ რუტინული პოლიტიკური პროცესის პირობებში, ოქტომბრის არჩევნებში ოცნების დამარცხების პერსპექტივა საგრძნობლად იზრდება. Დიდი ალბათობით სწორედ ეს უნდა იყოს ივანიშვილის უკიდურესად პროვოკაციული გადაწყვეტილების მიზეზი. Აი, მიზანი კი ცხადზე უცხადესია. Საარჩევნო ველის სრული პოლარიზება და კვლავ ორ პოლუსიან სივრცედ ქცევა. ოპოზიციისთვის ფლანგებზე გაშლისა და სწორად სტრუქტურირების შესაძლებლობის წართმევა. Პოლიტიკური დისკუსიისა და კრიტიკული მედიის დღისწესრიგში ადგილის მხოლოდ ერთადერთი საკითხისთვის, რუსული კანონისა და მის წინააღმდეგ გაგორებული აგრესიული პროტესტისთვის დატოვება და ამომრჩევლის ახალი არჩევანის წინაშე დაყენება, წესრიგი თუ არეულობა, სადაც წესრიგს ქართული ოცნება, არეულობას კი ოპოზიცია განასახიერებს. Opoziția მართველ პარტიას ფაქტობრივიდან ხელიდან გამოგლიჯა უმნიშვნელოვანესი ეკონომიკური და სოციალური თემები, რომლებთან მიმართებაშიც ხელისუფლებაში ყოფნის 12 წლის თავზე ოცნებას საზოგადოებისთვის შესათავაზებელი აღარაფერი აქვს. Ივანიშვილის გუნდი უკიდურესად წამგებიან მდგომარეობაში აღმოჩნდა მოსამართლეების საკითხზე, რადგან მურუსიძე ჩინჩალაძის კორუმპირებულ კლანზე გადაფარება მოუწია. Ხოლო ოცნების მთავარი საარჩევნო გზავნილი ლგბტ პროპაგანდის საფრთხეებთან მიმართებაში ფაქტობრივად ჩავარდა. Რუსული კანონის შემობრუნება კი დიდი ალბათობით ოცნების მხრიდან პოლიტიკურ ველზე ძველი დღისწესრიგის დაბრუნების სასოწარკვეთილი მცდელობაა. Სავარაუდოდ ივანიშვილი იმედოვნებს, რომ ოპოზიცია და არასამთავრობო სექტორი საზოგადოების იმ მასშტაბით მობილიზებას ვერ მოახერხებს, როგორც გასული წლის მარტში. Ხოლო ბრიუსელიდან და ვაშინგტონიდან გზავნილები შესაძლოა ისეთი მწვავე და ნათელი აღარ იყოს რის ფონზეც ის რუსული კანონის საბოლოოდ მიღებას და დამარცხებული ზიარლიყის გამარჯვებულის იმიჯით შეცვლას მოახერხებს. Ამ ტალღაზე არჩევნების ფინიშის წორთან მისვლა მისთვის მომგებიან პერსპექტივას ნიშნავს. Რა და როგორ მოხდება ამის პროგნოზირება, დღეს რთულია და მაინც დიდწილად ქართული საზოგადოების, განსაკუთრებით ახალგაზრდების რეაქციის სიმწვავეზე იქნება დამოკიდებული. Თუმცა ერთი რამ რაც უკვე ცხადია ისაა, რომ ეს ნაბიჯი არა ქართული ოცნების სიძლიერეზე, არამედ მის სისუსტესა და არჩეული სტრატეგიების ჩაფლავებაზე მიუთითებს. Ბოლოს გავიმეოროთ დღეს ყველაზე ხშირად დასმული შეკითხვა. Ამად გამჩენი რატომ არასვენებს? Რომელიც არც თუ რიტორიკულად მოგეჩვენება, თუ შევთანხმდებით ამათი პოლიტიკური გამჩენი ვინაა. მაშინ ყველაფერი თავის ადგილზე დადგება.
და ლოგიკას დაექვემდებარება. Vin შეიძლება დაჟინებით ცდილობდეს ევროპის გზაზე მდგომი ქვეყნის რუსული კანონით უკან პუტინის მოღობილ ტალახიან ეზოში შემობრუნებას. Ძალიან რთული კითხვა? Არა. Მაგრამ მადლობა უთხრათ ბატონ ბიძინას, რომ ამ მარტივ კითხვაზე პასუხისგან გამქცევ ზოგიერთ ჩვენს თანამემამულეს, ამის საშუალებას არ აძლევს და კიდევ ერთხელ და ყველაზე გასაგები, გამომწვევად თავხედური და როყიო ფორმით შეახსენებს. Ოცნების დროშის ქვეშ საქართველოს ევროპულ მომავალზე მეოცნები ადამიანის ადგილი არ არის. Აი, ყველა დანარჩენის ადგილი კი იქაა, სადაც საქართველოს უკვე აქვს კუთვნილი სტატუსი მონიშნული ევროპაში. Იქ სადაც არა მარტო ქართველი ფეხბურთელები, მთელი ერი მივდივართ და ამ სვლას ვერც ბიძინა და ვერც პუტინი ვეღარ შეაჩერებენ. Რუსეთმა და პუტინმა არ შეგვარგო თავისუფლება. Ადგილობრივმა რუსებმა, ბიძინამ და მისმა ოცნებამ ევროკავშირის კანდიდატობა, ევროპის ჩემპიონატზე გასვლის სიხარული და გამარჯვებაში ერთსულობა. Რა საზოგადოება გავსაკითხებს, ესე არ ატარებს, ეს ვიცით, ხო? სამხედრო პოლიტიკური წინააღმდეგ შემთხვევაში ხდება სამხედრო პოლიტიკური რისკი ახლავს ხელისუფლება, ნებისმიერი კონის დამთავრდეს ასეთი საკითხების გადადგმის დროს. Საპარლამენტო უმრავლესობამ პარტიის პოლიტიკურ საბჭოსთან კონსულტაციის შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება პარლამენტში ხელახლა წარადგინოს კანონპროექტი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. Დღევანდელ გადაცემაში მხოლოდ ორ კითხვაზე ვეცდებით პასუხის გაცემას. რატომ აკეთებს ამას ოცნება და რა რეაქცია ექნება ქვეყნის ბურიკ ღალატზე, საზოგადოებას და ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებს? Politicosები, Ლევან ხაბეიშვილი, დავით უსუფაშვილი, ზურაბ ჯაფარიძე, ნიკა გვარამია, თამარ ჩერგოლეიშვილი, თამარ კორძაია. Პოლიტიკის ანალიტიკოსები, კია ნოდია, ზაზა ბიბილაშვილი, გიორგი რუხაძე. გადამგდებების და ამრევ პროვოკატორების მოულოდნელი მოსალოდნელობა 21 საათზე თარგამაძის ფორმულაში. Როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი სტუმარი გვყავს დღეს საინტერესო გადაცემა გველის წინ. დავიწყოთ ლევან ხაბეიშვილთან საუბრით, რომელიც ახლაც პარლამენტშია, დღეს პარლამენტში ბოლო ხანებისათვის დამახასიათებელი ძიმე დღე იყო, მათ შორის შეურაცხყოფების კორიანტელით, რომლის ატანა და რეაგირების გარეშე დატოვება შეუძლებელი ხდება ხოლმე განსაკუთრებით მამაკაცი დეპუტატებისთვის. Თუმცა ამ თემას თუ სურვილი ექნება ლევან შეუძლია დაუბრუნდეს, მანამდე მინდა ლევანის პარტიის დამფუძნებისა და ლიდერის მიხელ სააკაშვილის პოსტის ნაწყვეტი წაგიკითხოთ, რომელიც სწორედ გადაწყვეტილებას ეძღვნება, რომელზეც დღეს ვსაუბრობთ. მიხელ სააკაშვილი შვილი ეხმაურება ქართული ოცნების მორი გადაწყვეტილებას და ამბობს, რომ ოცნებამ იცის, რომ მათი მართველობა მთავრდება, მათ გაანადგურეს ეკონომიკა, უსაშველო დაწიეს ფასები, ასობით ათასი ქართველი იძულებული გახდა დაეტოვებინა სამშობლო. ახლა ამ რუსული კანონის შემოგდებით ივანიშვილის სიტუაციის არევასურს ჩვენ უნდა ვიყოთ ერთიანი, მკიცე და არც კანონის გატანის, არც არავის საშუალება არ უნდა მივცეთ. Არჩევნებამდე გაძლიერებული უნდა მივიდეთ, მოვიყვანოთ ახალი მთავრობა, რომელიც ოცნებასთან ერთად სიღარიბესა და უპერსპექტივობას მოგვაშორებს. ლევან, საღამომშვიდობის, მადლობა რომ გვერთვებით და თქვენი პირველი შეფასება ამ ინიციატივის განახლებასთან დაკავშირებით. Რატომ აკეთებს ამას ოცნება? დავიწყოთ აქიდან და მერე გადავიდეთ იმაზე, როგორი უნდა იყოს ოპოზიციის, როგორც მინიმუმ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის და გამარჯვების პლატფორმის რეაქცია. საღამომშვიდობის, მოგესალმებით, ვიესალმებით თქვენს მაყურებელს. გიორგი, რამდენიმე დღის წინ სრულიად საქართველო ზეიმობდა ევროპის ჩემპიონატზე გასვლას და სრულიად ერი იყო გაერთიანებული, რაც აკლია ჩვენს ქვეყანას უკანასკნელი წლების განმავლობაში, იმიტომ რომ სწორედ ხელისუფლება ცდილობს საზოგადოების დაყოფას, დახლეჩას და დაპირისპირებას, და აი ამ დაპირისპირების ფონზე თავად მდიდრდება, ხალხი მიტოვებული ყავს, მერე ეს გაჭირებული ადამიანები ემიგრაციაში გარბიან, ან უკიდურესად უჭირთ. ამიტომ ივანიშვილის მთავარი ამოცანა, კარგად ესმის უკვე ყველას 12 წლის თავზე, რომ არის მხოლოდ დაპირისპირების გაღვივება. ეხლა წარმოიდგინეთ, რამდენიმე დღეც კი ვერ მოითმინეს, რომ ისევ, ასე ვთქვათ, ხელახლა შემოიტანეს ეს კანონი, რომელიც მინიმუმ ხელშემშლელია ევროკავშირის გზაზე. მათი გზავნილი არის ღია,
დაუფარავი მათ არ უნდათ ევროკავშირის წევრობა. Ანუ არ უნდათ საქართველოს მოქალაქის ეკონომიკური კეთილდღეობა. Მათ არ უნდათ რომ საქართველო იყოს წარმატებული და ყველაფერს აკეთებენ ამ გზაზე. Მათ ახლა ზუსტად იციან რომ პრობლემები აქვთ, იციან რომ ხელისუფლებას დაკარგავენ იმიტომ რომ ხალხზე არ უფიქრიათ ამ 12 წლის განმავლობაში და ახლა ცდილობს ხელისუფლება ყველანაირად დააზიანოს საქართველოს ინტერესები და საქართველოს მოქალაქის ინტერესი. Ეს არის მიზან მიმართული საქციელი თუ არა და კიდევ ამბობ, აი რამდენიმე დღეც ახლა არ ვიცი გუშინ ერთგვარი სიმბოლიკით მოვიდნენ საქართველოს დროშებით, რომ თითქოს გულშემატკივრობენ, რომ ევროპაზე გავედით, ხო? Და ამ დროს ევროპის, ასე ვთქვათ, საწინააღმდეგოდ აკეთებენ, ასე ვთქვათ, ყველაფერს. საზოგადოება კარგად ხვდება, რომ მათ უბრალოდ პასუხები არ აქვთ იმ კითხვებზე, რასაც უკანასკნელი თვეების განმავლობაში ოპოზიცია, მათ შორის ჩვენ სვამთ, იმიტომ რომ მოდის არჩევნები, ხალხმა უნდა გააკეთოს არჩევანი 12 წლის თავზე. Რა გააკეთა ივანიშვილმა მისმა ხელისუფლებამ, რომ საქართველოს მოქალაქის კეთილდღეობა უზრუნველყოფილი იყოს. Ნახეთ, მთელ დისკუსია, გიორგი, ოღონდ ამ თემაზე ნუალაპარაკებ, რომ რატომ არის დაბალი ანაზღაურება, ან როგორ ვიმუშაოთ, რომ მაღალ ანაზღაურებადი სამუშაო ქონდეს მოქალაქეს. Ოღონდ ნუ იტყვი, რომ ემიგრაციაში მიდის ხალხი, იმიტომ რომ პრობლემა მიდის და უწევთ იმის თქმა, რომ არ მიდის, ყველაფერი კარგად არის და მე ხვდები, რომ ეს პრობლემა. Რატომ რო ამბობ, რომ ფასები გაძვირდა, რომ საწვავი ძვირია, რომ პროდუქტები ძვირია? Ეს პრობლემაა მათთვის. Ყველა ესეთი დისკუსია, რომელიც იხსნება, ეს არის პრობლემა და თქვენ წაიგითხეთ პრეზიდენტ სააკაშვილის, ასე ვთქვათ, Facebook პოსტი, ხო? Აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, ფანტასტიკური ანალიზი შემოგვთავაზა, კარგად ესმის ახლა მიხეილ სააკაშვილს, რა ხდება და რა შეიძლება აკეთებდეს ივანიშვილი, რომ ისევ რაღაცნაირად შემოიტანოს სხვა, ასე ვთქვათ, დისკუსიები, თითქოს რომ თითქოს ორი საქართველო არსებობს, არსებობს ერთი საქართველო, რომელ საქართველოში ცხოვრება, გვინდა ყველას მიუხედავად პარტიული კუთვნილებისა. Ძალიან გვინდა კეთილდღეობა, ძალიან გვინდა მუშაობა, ძალიან გვინდა ჩვენი ოჯახები შევინახოთ. Ეს არის საქართველოს მოქალაქის ყოველდღიური საფიქრალი. Მაგრამ მუდმივად დაძაბულობაში უნდა ამყოფოს, მუდმივად დასტრესილი უნდა ყავდეს. Ჯერ თითქოს არ ეყოფა ადამიანებს გაჭირვება და ამაზე ნერვიულობა და ეს პრობლემები, რაც ყოველდღიურად აქვს, ბანკის სესხი, დაბალი შემოსავალი, ოჯახის ვერ შენახვა და ახლა კიდევ დამატებით ძაბავს და სტრესავს, რომ იქნება დისკუსია არ იყოს გაჭირვებაზე, არ იყოს ხალხის თემაზე და კიდევ აჩვენონ, რომ აი რაღაცნაირად ყველას, ესე იგი ფსიქოლოგიურად ადამიანები გააგიჟონ პირდაპირ მნიშვნელობით, რომ აი რუსული კანონი, აი ახლა ოდიში და ყველას დედას გიტირებთ, რომ არაფერი ევროპა არ იქნება, აი გაგიხარდა ტაში დაუკარით მორჩა, არაფერი ევროკავშირის წევრობა. ქართველი ხალხის წინააღმდეგ ბრძოლა არ მოუგია არავის, არც ერთ ხელისუფლებას და ეს ამას ვერ გააკეთებს, ეს ხელისუფლება უნდა ესმოდეს და ასევე მნიშვნელოვანია. მოდი იცი რა არის, გიორგი, მე მინდა ერთ რამესაც დაუკავშირო. მიშა სააკაშვილის გააქტიურება პოლიტიკური, მათ შორის მისი გზავნილები იგივე იმ პრობლემებთან დაკავშირებით და ყველას კარგად ესმის ახლა, როცა სააკაშვილი დგამდა ნაბიჯს ქვეყანაში ჩამოსვლის, მას რომ მის პირად კეთილდღეობაზე ეფიქრა, აქ კი არ ჩამოვიდა და ციხეში კი არ ჩაჯდებოდა, მას მისი პირადი კეთილდღეობა მოპოვებული ჰქონდა. Მან ეს ნაბიჯი გადადგა ქართველი ხალხის კეთილდღეობისთვის, რომ აქ ეკონომიკური დოვლათი იყოს, რომ ხალხი კარგად ცხოვრობდეს. ეს იყო და ეს არის ნაციონალური მოძრაობის იდეა, რომ კეთილდღეობა ჰქონდეს ყველას და არა ერთეულებს. ეხა ბევრი სხვადასხვა პოზიციები მომისმენია ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით, წინახელისუფლებას დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ ამ ქვეყნის შვილები ვარ და ვიცით რა პრობლემა ჰქონდა, სად რა უნდა გამოსწორდეს, სად რა უკეთ უნდა გაკეთდეს და თავი გამოსtildeება რაც აქვს ნაციონალურ მოძრაობას, ეს არის ეკონომიკური დოვლათის შექმნა. მესმის, თქვენ ახლა ახსენეთ ის არგუმენტი, რამაც დღეს ხშირად გაიჟღერა, ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ამას აკეთებს დღეს ივანიშვილი, ხო? Გარდა ძალიან მსხვილი გეოპოლიტიკური, ასე ვთქვათ, სტრატეგიული მიზნებისა, რომელიც უფრო მძიმეა და ქვეყნის ბედზე უფრო მეტად მოქმედებს, მაგრამ არის შიდა პოლიტიკური, პოლიტექნოლოგიური ამოცანები, რომ ეს თემები უკანა პლანზე გადავიდეს, ეკონომიკა, ხელფასი, პენსია, ემიგრაცია და ასე შემდეგ ნაკლებად განხილვადი თემები იყოს. მსგავსი მცდელობა ქართულ ოცნებას აი ამ ბოლო ორი თვის განმავლობაში რამდენჯერმე ჰქონდა სხვადასხვა ხელოვნური თემების ასევე ხელოვნურად დისკურსი შემოტანის და ეს არ გავიდა, მაგრამ ეს არის იმ ტიპის თემა, რომელზე თვალის დახუჭვა, იგნორირება ცხადია ოპოზიციას არ გამოუვა, ხო? ეს არის ისეთი თემა, რომელზეც ვერ საერთაშორისო საზოგადოება ვერ დახუჭავს თვალებს და ეს გამოჩნდა უკვე აი ამ პირველადი რეაქციებით, რა ჯერჯერობით ხოლმე დასაწყისია და ინსტიტუტები თავიანთ დამოკიდებულებას ძალიან მალე გამოავლენენ.
anu opoziției, matchoris, gamarjobis platforma, certe naționale, muzrobas, muuce, zragat, gadat, hotele, bebis, mireba, reagireba. Tundat parlamentii, ce un vici tu core, dresagamus, da registrezi, da șemovida, da izreba, ganhil, bebida, se șemdec. Rogoriet, cu unii partei, poziția, ra variant zeim hrobit. Erti am trilien doba și sazgua doba zra reacție, că ne mai magram. Partii is reacția rogori unda igos. Hai, ram de nimi varianti versia, arot, sota se dava concreto. Erti versia, arom, am așepa seba mieces, are marto șepa seba, are met mukme debat, maximalura cados, hoel am rom, esm steluba, ide verti, halat is gaporme bis da i blocos, da, ola zala mobiliz de samistus. Meure versia aris, rom, șepaste se situația, maciori se sargamorit, haus, carcoul se protestu acție, și მონაწილეობას და ასე შემდეგ და აქცენტი ფოკუსი მთლიანად გადავიდეს უკვე ოქტომბრის არჩევნებზე და იმ შედეგზე რომელმაც მსგავსი მოღალატეობრივი ნაბიჯები ერთი რომ უნდა გააუქმოს და მეორე მხრივ ასე თქვა ქვეყანა წაიყვანოს სწორი მიმართულებით. Თუ არსებობს რამე სხვა ვერსიები და თუ არსებობს ამის კომბინირებული ვერსიები, რა შეგიძლია თქვა თქვენ? Georgi, primul lucru, ce vreau să cargați unde gusmodes rom, orieta s-a odstavut că s-a arce nebi, a câte însulă gați hute ustoși, are unica lor, și a zăvăvă, s-a cartolos mocalachistuis, și a zăvăvă, s-a zăvăvă, câte bule vei vira. Ce e heba, congratul, magalitat, strategia, unde gusmodes rom, e sarari partei ului tema, e sarari romelime coaliții, partei, samocalaco, ჯგუფის probleme, este ce ni cuetnis, ce ni șuilebis, momaulis problema, romelic. Este ghid, helisule, bat stilul, sunt aguartul, gerhom tormeițele, da, guacargvine, da, am zis, imem digomare obașa, am pofeb, cartul hals, da, la euro ca ușirma, roca gutha, roager, candidat status, da, ager strapat gausnet, mola parakeba, da, strapat gahtit, euro ca ușiris. Să vorbim, am asupra și este niabu, meni, ria duars, este veric neva politicului partei, san, erti romelimi organizații, scutnile, ba, am bau, ian strategie, zari, teli, cuetnis, samu calaco sa zoga duibis. Mokalakeebi, ასე ვთქვათ, კონსენსუსი უნდა იყოს და არსებობს ამაზე, ყველა კვლევით, ყველა გამოკითხვით. Ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ მათ შორის მზად ყველაფრისთვის, ხო? Იგივე საპარლამენტო სესიები იქნება, საკომიტეტო მოსმენები იქნება, ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან აქტიურები, ხალხი უნდა იყოს ძალიან აქტიური, თუმცა ნახეთ რა არის მთავარი და მნიშვნელოვანი უნდა გვესმოდეს, რომ ხუთ თვეში მოდის მნიშვნელოვანესიც სრულებების დღე, რასაც ქვია არჩევნები. Ამიტომ მნიშვნელოვანია ყველა შევთანხმდეთ ერთ რამეზე, მათ შორის ოპოზიციურ ფლანგზე, სამოქალაქო საზოგადოებაში, ვინმე შეიძლება, ვინმე არ მოსწონდეს, ეს აბსოლუტურად ნორმალურია, თუმცა ამ პირობებში რაღაცა საქმეების გარჩევას, ჯობია ჰქონდეს საერთო სტრატეგია ამ თემასთან დაკავშირებით. Ანუ ამაზე ღიად როგორ გათქვას ხელისუფლებამ, რომ მათ არ უნდათ ხალხის პრობლემებზე საუბარი, მათ არ უნდათ ევროკავშირი, მათ უბრალოდ არ უნდათ ეს, ხდებით? Მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანის აზრი გახდება კიდე საჯარო და საზოგადოება დაინახავს, რომ ქვეყნის გარედანაც და ქვეყნის შიგნითაც იმაზე მეტნი ვართ, ვიდრე ვინმე წარმოუდგენია. Ჩვენ მეტნი ვართ, ვისაც ევროპული მომავალი გვინდა ამ ქვეყნის, ვისაც კოალიციური მთავრობა უნდა, ვისაც განვითარება უნდა ამ ქვეყანაში, მეტნი ვართ, გიორგი. Ამიტომ მნიშვნელოვანი აქაც სწორად გავიაროთ, იმიტომ რომ ხელისუფლება თქვენ კარგად ახსენეთ, ხო, რამდენი თვია, რამდენიმე თვია ცდილობს რაღაცა კონკრეტული მოგონილი თემებით თავგზა აუბნიოს ადამიანებს. Არადა დღეს ეკონომიკის მინისტრს დაუსვი შეკითხვა და გაურბის ამ კითხვას, არ უპასუხა, კითხვა დაუსვი, არ უპასუხა. Ახლა გამოსვლა მქონდა თქვენ ეთერში, სტუდიაში მოსვლა, ამიტომ ვერ მოვახერხე, ბოდიის გიხდით. Კიდევ გაუმეორე შეკითხვა. Მისი ძმა საქართველოს ბანკში არის დირექტორად დაინიშნა მას შემდეგ, რაც ეკონომიკის მინისტრი გახდა დავითაშვილი და მისი ხელფასი არის წლიური 5 მილიონი ლარი, გიორგი. Მე არავის ოჯახის წევრის ხელფას არ მოვიკითხავდი ქართველ ხალხს, რომ არ დასწინოდეს, მათ შორის ეკონომიკის მინისტრის და ხელისუფლებას, რომელიც ამბობს, რომ 300-400 ლარი ის ხელფასია, რომლითაც ოჯახებს გამოკვებავენ და შეკაიკაცო, შენ ძმას რო ბჭყალებში უშოვე 5 მილიონიანი სამსახური, ეხა 9.5 მილიონი ლარი როა ადამიანის შემოსავალი. Რა ვიცი, მოვა აქ და ერთ ყურში შეუშვებს და მეორეში გაატარებს ხალხის პრობლემებს, ხო? ესეთი დამოკიდებულება აქვს, ეს არ შეიძლება და სხვათაშორის ბანკზე ტყვილა არ გამისვია ხაზი. ისა, რა ქვია, ბატონო გიორგი, ესე იგი, ესეც ოფიციალური ის არის, ხო, მონაცემები. 600 მილიონი ლარის მოგება ორმა ბანკმა 2023 წელს ნახა მხოლოდ ვალუტის გადახურდავებაში. წარმოუდგენელ სიგიჟე არის ეს, ხა რაც ხდება. 600 მილიონი ლარი გაყოლიფეს მოქალაქეებს
Valutis gada xurzave bashi. Levan. Sar mugid genia trazul la parago. Pirda pir khacha guba is musakle obida. Levan. Am nacha nakachagari. Khalki deseti politika ruak. Ministri zma 5 milionlar khelpasi gebs. Mere es ministri modis. Georgi da guixtis ro qelaperi kargat ari. Mishnolovani da saintereso detalia da tken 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 gekneba da amaze kide upro datsulebit saobri sheizlebloba sanam da gemshtobebit. Erti konkretuli kitkva unda visargeblo shemtkhovit radga partiuli tema aris, magram mnishnolovani aris opozitsiur plankze qvelaze mskhvili partiis strukturirebis perspektiva. Kushin gavrtselda informatsia imastan dakavshirebit, rom bordis formirebis protsesi ragats finalur etapzea gadasuli da rom batoni koba naqopia sheizleba am bordis khelmzghvaneli gaxtes, rats garkveuli gagebit ძველი პარტიული კადრების რეინტეგრაციის კიდევ ერთი ტალღა შეიძლება აღმოჩნდეს. Რა შეგიძლია გვითხრათ კონკრეტული ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით? Გიორგი, უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის ძალიან მძიმე ბრძოლა. Ამ ბრძოლაში პერსონიფიცირება არ შეიძლება, ამ ბრძოლაში ყველა ადამიანის როლი იქნება მნიშვნელოვანი, არა აქვს ახალდაგვარეს მნიშვნელობა, რაც შეეხება კონკრეტულ გადაწყვეტილებებს. Ამას ცხადია ნაცნობ მოძრაობაში იღებს პოლიტიკური საბჭო, ასევე გამარჯვების კოალიციაში ჩვენ კოალიციურად ღებულობთ გადაწყვეტილებებს. Ეს არ არის ინდივიდუალურად მისაღები გადაწყვეტილებები, ასევე კონკრეტულ ადამიანზე, ვიზეც საუბრობთ, მისი პოზიცია არის მნიშვნელოვანი, ოღონდ უნდა გვესმოდეს. Ჩვენთვის მნიშვნელოვანია ამ ქვეყნის გაჭირვებიდან გამოყვანა. Მესმის, მაგრამ კონკრეტულად ამ იმართულებით პროცესი არსებობს, თქვენ არ გამორიცხავთ, როგორც მიხვდი. Ანუ ეს პროცესი მიმდინარეობს, თუმცა არ არის რაღაც ფინალური შედეგი. კი. კი, ნახეთ პოლიტიკური გადაწყვეტილება. კიდევ მე ჯერ ერთი რომ წარმოვადგენ პარტიას, რომელსაც პოლიტიკური საბჭო ყავს, მე თითოეულ წევრს წემ უდიდეს პატივს, ამ ადამიანებზე დგას ნაციონალური მოძრაობა. ეს ადამიანები არიან ის ხალხი, ვინც იბრძვიან მათ შორის ველზე და ყოველდღიურ რეჟიმში კონკრეტული პრობლემები აქვთ ხელისუფლების მხრიდან. ამიტომ ესეთი გადაწყვეტილება პოლიტიკური მიიღება ამ ადამიანებთან ერთად. რაც შეეხება საუბარს, ეხლა მე არ დაგიმალავთ, რომ ძალიან ბევრ ადამიანთან გვაქვს კომუნიკაცია იმისთვის, რომ კონკრეტული პოზიციების გაძლიერება მოხდეს. ჩვენ ვემზადებით გამარჯვებისთვის კოალიციური გასაგებია ნაყოფიაზე უფრო მეტის თქმის სურვილი ამ ეტაპზე არ გაქვთ, როგორც მიხვდი, ამიტომ დავხურო დროებით ეს თემა. Მადლობა, ლევან. იცი რა, ხო, მე არაფერს არ დაგიმალოთ, როგორც კი რა. მესმის, უბრალოდ ამ მომენტისთვის არ ხართ მზად, რომ ამაზე უფრო მეტი ინფორმაცია მოგცეთ. სრულიად გასაგებია, ველოდებით შემდეგ ნაბიჯებს და ინფორმაციას. Მადლობთ, ლევან ხაბეიშვილი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე გვერდებოდა. ვაგრძელებთ თემას, რომელიც არამარტო დღევანდელი დღის ჭვიმა აქვს, რომ გაზაფხულის და ზაფხულისაც როგორც ჩანს თავი თემა იქნება. ბატონი დავით უსუფაშვილი, ბატონ დავით, სანამ გამარჯობა და სანამ თქვენთან კითხვით გადმოვალ. ქალბატონი ნანა მალაშხიას სულ რამდენიმე წინადადება მინდა წავიკითხო, იმიტომ რომ ის გარკვეულწილად იქცა სიმბოლოდ ამ რუსული კანონისადმი სამოქალაქო წინააღმდეგობის და მანასტრამ დაწერა დღეს, რომ ან გავხვდებით რუსეთის უკანა ეზო, ან ვაგრძელებთ ბრძოლას ქვეყნის განვითარებისთვის, ევროინტეგრაციისთვის. ეს ქვეყანა ჩვენია და არა უსამშობლოების. Ამბობს ქალბატონი ნანა მალაშხია და ბატონ მამუკა ხაზარაძეს დღეს საკმაოდ ვრცელი ბრიფინგი ჰქონდა ძალიან მკაცრით და ნუ ბოლო წინანდება ფრაზა მინდა უბრალოდ მოვიტანო, მინდა რომ ბიძინა ივანიშვილს უთხრა არ გაგატან საქართველოს რუსეთში. Პირდაპირ გაგებით ეს ნიშნავს უკვე იმას, რომ ჩვენ რუსეთისკენ ძალიან დიდ ნაბიჯს გვადგმევინებენ, თუკი ეს პროექტი კვლავ კანონად იქცა. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მხოლოდ ამ პროექტში რომ იყოს საქმე და ამ კანონში, ალბათ ნაკლები გვექნებოდა საფიქრალი, იმიტომ რომ ერთი კანონით ვერავინ ვერსად ვერაფერს ვერ წაიყვანს. Აქ პრობლემა იმაშია, რომ ამ კანონ პროექტის გაცოცხლება ესა იმ პოლიტიკური კურსის გაგრძელება, რომელიც ხანს საჯაროდ უფრო ხშირად როგორც ჩანს კულუარულად მიმდინარეობს დღევანდელი სახელისუფლებო გუნდის მხრიდან, რაც ემსახურება ერთ რამეს: დისტანცირება ევროპული თავისუფალი დემოკრატიული სამყაროსგან და მეტი ურთიერთგაგება რუსეთთან და რუსულ ორბიტაზე კარგად მყოფ ძალებთან, მათ შორის ზოგიერთ ევროპულ ლიდერთან. ეს პროექტი და მისი გაცოცხლება მიმანიშნებელია კიდევ სხვა რაღაცეების. Ანუ როგორი არჩევნების ჩატარება სურს ხელისუფლებას და როგორ რაში უნდა რომ
ჩაგვითრიოს და რასად უნდა გვამყოფოს აქედან დარჩენება. აი კონკრეტულ დასკურს. აი ძალიან კონკრეტული მაგალითი. დღეს მამუკა ხაზარაძე დაგეგმილი ჰქონდა კახეთში მოსახლეობასთან შეხვედრები მოასწრო კიდეც ერთი ორი. Იქ საუბრობთ ჩვენ იმ ხალხის პრობლემებზე, ეს იქნება 200.000 სამუშაო ადგილი თუ 1000-ლარიანი პენსია, ეს ვიღაცა აბსტრაქტულ ადამიანებს ხარ ხება, კონკრეტულ ადამიანებს ხება. Კონკრეტული ახალგაზრდების დასაქმება სტაჟირებით, კონკრეტული პროექტები რეგიონის განვითარებისთვის, კონკრეტული ურთიერთობები დასავლეთთან, ამიტომ ლელოს პროგრამას ქვია მარშალის გეგმა, რომელთაც მივანიშნებ ძალიან პირდაპირ და მკაფიოდ, რომ საქართველოს სიღარიბეს თავს დააღწევს და სიდუხჭირეს თავს დააღწევს იმ ტიპის საერთაშორისო დახმარებით, რაც ომის შემდგომ ევროპას აღმოუჩინა და ამერიკამ და სხვა გამარჯვებულმა ქვეყნებმა. Ანუ ჩვენ ვცდილობთ, რაც შეიძლება მეტი კონტაქტი გავაჩინოთ და გავაღრმავოთ ურთიერთობა დასავლეთთან და ამაზე მოსახლეობასთან საუბრის ნაცვლად დღეს მამუკა იძულებული იყო, დაბრუნებული იყო და პარტიიდან გაეკეთებინა ძალიან კაფიო და ძალიან, ასე ვთქვათ, ტერმინებითაც ძალიან ზუსტი განცხადება. თუმცა ამ შემთხვევაში ის ერთი დღით იძულებული ვერ გახდება, მარტო ეს ისეთი თემაა, რომელზეც იძულება რეაგირების ქვენ ექნება. Მე ამას ვამბობ, რომ მე დაბრუნებული ვარ, რომ თქვენს დღევანდელი ეთერისთვის ალბათ რაღაც თემები გქონდათ, თუ არა ეს ამბავი. Რა თქმა უნდა, ბევრი ამ ესე იგი ხელისუფლება ცდილობს და ეს ძალიან კარგად უნდა დავინახოთ, სანამ ვიტყვით რა გავაკეთოთ. რას ცდილობს ხელისუფლება? ხელისუფლება ცდილობს, რომ აღარ დაუშვას ის, რაც დაემართა კანდიდატის სტატუსის მოპოვების პროცესში, იმიტომ რომ 12 პუნქტიანი გეგმის არ შესრულებისთვის ყველაფერს აკეთებდა, ოღონდ ის შეუსრულებლობა სხვას უნდა დაბრალებოდა, მაგრამ ევროპამ არ გაწირა საქართველო, არ გაწირა ქართველი ხალხი, არ გაწირა ის ადამიანები, რომლებსაც ევროპა ეს არ არის გეოგრაფიული რაღაცა დღევანდელი არჩევანი. ახლა ყველაფერს აკეთებს. დააფასა მათ შორის ქართული ხალხის ძალისხმევა, რომელიც გამოიჩინა გასული წლის მარტში. კონკრეტულად ამ თემასთან დაკავშირებით თემა ეს იყო. ახლა ესე იგი ხელისუფლება გაბრაზებული, უკვე ძალიან გაბრაზებული ევროპაზეც, იმ ხალხსაც, რომელმაც არ მიცა მას საშუალება თავისი გეგმის და სქემის მიხედვით მოძრაობა, ახლა გადადის მეორე შეტევაზე. არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა მივიღოთ პროგრესი უკვე მოლაპარაკებებში და კანდიდატის სტატუსი უნდა დაეკიდოს სადღაც ისეთი სამუზეუმო ექსპონატივით. ფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ევროპასაც უკვე ყელში ამოვიდეს და თქვას, რომ მოიცათ, ჩვენ ცდილობთ თქვენს ინტერესებში მოგეხმაროთ. თქვენი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც მაგალითად იმ აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვებთან თანამშრომლობენ, გუშინო ზარზეიმით ღონისძიება ჩაატარეს პარლამენტის შოთა რუსთაველის დარბაზში და მოთქვამდნენ, რა კარგია, რომ გვეხმარება. და ახლა არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც უცხოეთიდან იღებს დახმარებას ამ ბავშვების საჭიროებების მოსაგვარებლად, მან უნდა დაიწეროს თავისი ხელით, რომ ის არის უცხო ძალის ინტერესის გამომხატველი. Რო თურმე ამ ბავშვების და არა ქართველი ბავშვების ინტერესი. ნებისმიერი სხვა ბებეს სოფლის მეურნეობის სფეროში იქნება თუ განათლების სფეროში იქნება. საზოგადოებას ხშირად უნდა აუხსნა და უმეოროთ, რომ არ არსებობს საქართველოში ისეთ იმაზე უფრო მეტად დეკლარირებული და ფინანსურად გამჭვირვალე სფერო, ვიდრე ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსება. რადგან თავად ევროკავშირი, თავად დასავლეთი მოითხოვს ამას ძალიან მკაცრი სტანდარტები, ჩვენ საგადასახადო სისტემა ისეა მოწყობილი და ეს ყველაფერი ძალიან გამჭვირვალეა, მით უმეტეს იმ სპეც მეთოდების გამოყენებით, რომელიც ეროვნული ბანკის მეშვეობით საქართველოს მთავრობა სამწუხაროდ ისედაც აქვს წვდომა არა მარტო ორგანიზაციების, ცალკეული ინდივიდების პირად ანგარიშებზე. ასე რომ ეს ზღაპრები თავისიანებსაც შეუძლიათ აღარ მოუხდენ. არავის არჯერა ამ. გეთახმები და გამჭვირვალობის ზღაპარი, ეს ცალკე ზღაპარია, რამდენიმე ზღაპარს ეყრდნობიან ისინი. ომის გამჩაღებლების ზღაპარი, რაღაცა დასავლეთიდან გარყვნილების გამორჩეულებელთა ზღაპარი, უცხო ძალის ინტერესების მსახურთა ზღაპარი, გამჭვირვალობის ზღაპარი. გამჭვირვალობის ზღაპარი რატო უნდათ, იცით? იმიტომ რომ კორუფციის ჭაობში ჩამხრჩ ვალებს, როდესაც უტევს არასამთავრობოს, მედიაც, ოპოზიციას და მიუთითებს ძალიან კონკრეტულ ფაქტებზე. ბახმაროში რა ხდება? პრემიერის თვითმფრინავთან დაკავშირებით რა ხდება? გაიარა რა ამ ყველაფერმა? უამრავ სხვა თემაზე რა ხდება? ანუ უნდათ ისრების გადმოტანა აქეთ, რომ თითქოს აქ არა მე გამჭვირვალე. იმისი მეათედი გამჭვირვალობა რომ იყოს საჯარო სექტორში და ამას გველაპარაკება ხალხი, რომლებსაც თავრობის განკარგულებები აქვს დამალული. კი, კი, ამ თავრობის განკარგულებები, რომელშიც სწორედ კორუფციებია. ბატონ დავით, ეს მაინც არის ისეთი თემა, რომლის რბილად რო ვთქვა, იგნორირება, დისტანცირება, არავის არ გამოუვა, არ გამოუვა არც მედიას, არ გამოუვა არც პოლიტიკურ პარტიებს, არც საერთაშორისო ორგანიზაციებს და ასე შემდეგ. მე მესმის, რომ შეიძლება ასე სტრაფად კოორდინაციის მოლაპარაკების გარეშე რთულია გადაწყვეტილებებს
Arceunebis, zic, am fost flebiș, șețulași. Ola peridan arceunebis, el a fost droibiti gamusavali. Ai rog, ceașar, marci, im activa, moita na concretul ședegi, uzar mazari ședegi, man sakartvelos, pergi de gaikova, momoval slepši, ramhela roli itamaša, im samokalako protestma, da aseti ambebi. Unda gagzeldes, magram, dres ukve, rodesac arčenevam da 6-7 tvia darčenili, čveni qvela zalishmeva. Unda emsakhurebodes ert mtavar mizans. Rom am zalishmevebma, rogorc patar-patara nakadulebma, visats ras shegvizlia, vigatsas parlamentshi, vigatsas kuchashi, vigatsa mediashi, vigatsa utskhvetshi, vigatsa soplebshi. Es nakadulebi rogor mogrovdes im ert dges, rodesac chven gadamtsqveti, gadatsqvetileba unda miwigot da sheteva am khelisuflebas. Diakh, es ari arčenevis dge. Am canonis, gata anis, dres, quela, munda, gawa, e tot, quela, perira, ce guizile. Ubraut, unda, davina, hot, rom, oritvis, șemdeg, șesadzlua, iseu șemuatrial, un estema. Emitor, es am heli suplebis, znea, es am heli suplebis, znea, misi lideris, znidan, gamom dinare. Es, mearmit, cum am spart-o, bersut, cum am spart-o, rom, misi, nagața, azrone, bis stili, tu mokmede, bis stili, es are, upro, cartis motamași stili, vidre politicosis. Tak, da, cu idei, te zalem, șolovan rames, cartis motamași sahas. Ara politicos an, arată, o jaxem opicral, s-a zugat, vezi, opicral, da, mi-a zugat, arată, ești anu bașigani, hila, smoleneps. Hai, nahet, ești tlisind, da, pizza, tavisi, lidere, birom, miua, kescanon, da, ar movitan tukan. Ahla, vise, zapi, arșer, heviat, sindisis, arana, zapirom, ce moitane se ugan? Ah, rahteba. Ai როგორც cartis motamași sfis, mim din are partia și am niște lovani, ra carte mi ucirau scherci, ra ga ucires, ra ga muadga, ra cu enta nagmoșta, ra ce enta nagmoșta. Ahali partia darig, da, hoi la perita uidan îți treba. Anu, hval, zeg, ise როგორც Charles Michelis documente, Helmut Zerat, misi tahmobitiho, misi ga ucrebați, misi miti tebitiho. Ahla este canonim, ce mă uida, ca uida. Uam ravi asetiamba. Anu, risit cum am indam. Es canlageva, carte mi se arhelucoe. Teli magida a irava cartuma sa zugadovam. Gansa kutrebit, ahla gazredebma. Ahla. Ce izle politicuri partii ebs kondet, ce mi azrit sa akma ot set racionaluri da politicurat gatulili, ke igmada miznebi romelc ukavshirdebodes sa arčevno tarix da ase shemdek magram. Meoria, is emocija, is reakcija, ce urac opis gansta, gadag de bis gansta. A ucilo, da to gira, me ras vaparabu. Is nakadulebi, is nakadulebi, ver moji kristavs, ver sad. Tu ești ni argacinda. Esari, samo kalako protesti. Isetive, șuidobiani, da, se ucat, martla, ze partiuli, imtori, sahemci posecheba, da, dahla, sahemci posecheba, sakme, a es proteste bi, parlamenti, ce razgava ketep, kuchaș, ce razgava ketep, san sad gada uiko tebit. Esari, hangzilivi proces, mi-a holodam iskmaminda. Ordreși, racarunda, movindomot, es problema ver mogvardeba. Im ert dres, es problema mogvardeba. Im ert drezia, mi sa marti, es cola peri. Imtori, marto am proiect, ce hora, sakme, ager dres. Cote bi tema am mișcneșco. I majoritare bi tema. I ragața sața de toalt maxim, uită majoritarul sistemis, Adgena ze da seșem de. Ahla esca nu proiecte bi dres, șuaga mi sați da registri da. Istoria Sarachso, sam parlament și otșeba tobit am da registrebuli. Vezept home, cu ira da sa amosul, ametuari, șemosul. Dres da registri da esca nu proiecte. Am ca nu proiecte, ci de barat, cum am da, seriozul iria gireba. Me, i citrom a ragața veri de biholme, ragața este informații gaucelebas, rași. Metna clima dar sunt nebuli arvar. Me vici, rom pirveli reacția, sacm lot seriozul i-a dat mie nebis fridan, priuselci, igoaseti, rom tu es martla hdeba, da tu es ase ta registri da proiect da ubrunde ni m-am baus, homar ari se sis șem tchova, rodesat si kidam da ikos daliam capio pasuhi. Rocuem tchuet la parax tchuentan, sanam tchuent daca o ebuli hart magiti. Amito, es tema, bevr adgilze, aris ganscis sagani, mechvelas miu martau. Individualul tu, grupul tu, avici colectivul, ra berkete bits gagwachnia, șuidobiani, constituțiuri, racelba homagla, racelba principului, romes areheba ert canon smholot, esahebam telim curs, romelic, am heli suplebam.
დაიკავა და რაც უნდა ვირას თქვენ თქვით ანუ არჩევნებამდე კი არა ჩვენ ახლა შეიძლება მივიღოთ ევროკავშირის ინსტიტუტებისგან კონკრეტული რეაქცია რომელიც გულისხმობს მოლაპარაკებების გახსნისათვის მზადების მონიტორინგის საერთოდ გაჩერებასაც ეს ნიშნავს იმას რომ ეს ნიშნავს იმას რომ ქართული უცნებისთვის ხმის მიმცემი პროდასავლელი ამრჩეველი თუ ოდნავი ინტელექტი და სინდისი გააჩნია მათ აღარ უნდა შერჩეთ ეს ქართულმა უცნებმა ივანიშვილმა არ იცის საერთოდ მარტო პრორუსული ხმების იმედზე მიდის მაშინ არჩევნებზე ესე იგი თუ გონია რომ რეაქცია არ ექნება ჩვენი გათვლა უნდა იყოს უფრო ჭკვიანური ვიდრე მათი გათვლა მათი გათვლა რამდენი თემა შემოაგროვეს ერთად ნახეთ რამდენი თემა შემოიტანეს და ახოვეს და კიდე იქ დასავლური გარკვეულების პროპაგანდა და რაღაცებიც. უნდათ ერთად მოაგროვონ ეს თემა, რომ აქედან და არჩევნებამდე მხოლოდ ამ თემაზე გქონდეს წივილ-კივილი. შესაბამისად, ვერც მამუკა ხაზარაძე წავიდეს სადმე და ვერც ბადრი ჯაფარიძე და ვერც გეგელია და ვერც ბუაძე და ვერც ვერავინ და ხალხთან ამ თემებზე არ იყოს ლაპარაკი. ამ თემებს მოუყარონ თავი სათაურად დაარქვან ის, რაც მათი გადმოსახედიდან ყველაზე მეტად მობილიზებს ას გაუკეთებს თავის ამომრჩეველს და გამოიყვანონ საფრთხობელები ცნობილი რომ აი ის მოვა თუ თქვენ ასე მოიქცევით. Ანუ ეს არის მათი გეგმა. Ახლა ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენ არავითარ შეიძლება რომ ჩამოვა. რა თქონ არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადავიდეთ მათ სტრატეგიაზე რომ აი ზეგ შევიკრიბებით და დავამთავრებთ. შევიკრიბოთ უნდა არჩევნებზე და ესენი უნდა დავამთავროთ. ერთი. იმისთვის რომ არჩევნებზე ყველა შევიკრიბოთ, საჭიროა რომ ჩვენ ეს ენერგია რაც მარტში ნახეთ გავაძლიეროთ და არ გაგვეფანტოს. შემდეგი, თუ ევროკავშირიდან იქნება ასეთი მკაცრი განცხადება. Რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი და საშუალება ყველაზე სერიოზულ საკითხში. Ჯერ კიდევ ოცნებასთვის ხმის მიცემაზე მოფიქრალი პროევროპელი ამომრჩეველი. Აი ამ ხალხის თვის რეალობის დანახვება, უკეთესი ალტერნატივის დანახვება, ამ პროცესში იმ უზარმაზარი აი ეგზისტენციალური პრობლემის არსებობა უნდა დავანახოთ. ეს არის ამოცანა, ამას უნდა ვემსახუროთ ყველა. დიდი მადლობა. მადლობა. საინტერესო იყო თქვენი მოსმენა, ბატონი დავითი დატოვებს სტუდიას და შემოგვიერთება პარტიის სხვა პარტიის ლიდერი ზურაბ ჯაფარიძე. Სანამ ზურაბ დაიკავებს თავის ადგილს, მანამდე მინდა ვნახოთ რეაქციები ახალგაზრდების. Არ გაგატანინებთ ასეთი ახალგაზრდების პასუხი ქართული ოცნების ინიციატივაზე. Მოძრაობა სტუდენტები ევროპული მომავლისთვის სოციალურ ქსელში ეხმაურებიან ოცნების გადაწყვეტილებას. Ისინი ამბობენ, რომ მარტის აქციების დროს ბევრი იბრძოლეს და კანონის გატანის საშუალებას ოცნებას არც ახლა მისცემ. Ახალგაზრდები მარტის აქციებზე ერთი წლის წინ აქტიურად უწევდნენ წინააღმდეგობას რუსულ კანონს, რასაც ხელისუფლების წინააღმდეგ სიცრუეზე აგებული პროპაგანდა და სტიგმატიზების ძლიერი კამპანია მოყვა. Მოდი ვნახოთ ცალკეული ახალგაზრდების კომენტარები. ლაზარე გრიგორიადისი თავისთავად ცხადია ამ შემთხვევაში უპირველეს ყოვლისა უნდა გავიხსენოთ, იმიტომ რომ მისი განაჩენი უნდა დადგეს ამ დღეებში. Მოусმინოთ ახალგაზრდების რეაქციას. Adecvatur reacția sunt ailotos, adică s-a scăzut pleba Chuengan, Tali s-a măcat cu sazul Catoobiscan, i se vorbește ar gaitanes, ver gaitanes, escanoni șarșan marci, a se ver gaitanen am canon celsat. Am zis, vorbește cu arătul a rusului, da, irodric și tkvat, da, gava analizat, canon în principe, da, miznebi, is da saluri organizație, bismir, da, finanțe, bulia, se tkvat, adgilobri organizație, discretație, se msa horeba, rați, șeutau sebelia, Evroca și წევრი სახელმწიფოსთვის ჩვენ კი ამისკენ ვისწრაფვით ასე რომ ძაფრი მკაფიო და მყისი რეაქცია გვექნება არ არის ჩვენთვის გასაკვირი ეს კანონის შემობრუნება ისეთი ხელისუფლების ხელშია დღევანდელი ქვეყანა რომ ბუნებრივია ველოდებოდი შემობრუნებას და ჩემი აზრით ახალმა თაობამ უმეტეს უნდა გააპროტესტოთ ეს რუსული კანონები და უნდა ვიყოთ აქტიურად ჩართულები და სამოქალაქო საზოგადოებაც უნდა ყავდეს ასე რომ თქვა ძლიერი ისევდი და წინააღმდეგე ვარ ძალიან რუსული კანონს ელოდით ამ შემობრუნებას არა ნამდვილად არ ველოდი და რას ფიქრობთ ფიქრობ რომ ისევ უნდა შევიკრიბოთ ერთად და ამ რუსული კანონის წინააღმდეგ დავდგეთ მყარად და ვიაროთ ევროპისკენ წინ არაფერში არ ჯდება ეს ყველაფერი რა თქმა უნდა რომ მოულოდნელი იყო და ეს არის ჩაულებრივი თამაში რასაც ესენი ხალხზე აკეთებენ იმიტომ რომ თუ თქვათ რაღაცას გადაწყვეტ შემდეგ ისევ მაღაზე მიბრუნება არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტყუილი და თამაში ფიქრობ რომ ეს არის სრული აბსურდი გაბრაზებული ხარ კი ძალიან და მე მგონი ყველა ჩემ ხელა ადამიანი გაბრაზებული უნდა იყოს ამაზე იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მომავალი რასაც ისინი ეხებიან
Zurarie, politicul Zalebi, cartul politicul Asparze, Romelta, Amom Cheveli, demografiul Surati, se tot cot, uproșua, niste asakon, Adamienebze, Ehrnova, se tot cot, ho. Magram, cum e politicul organizația, izgaertie, neberumel, zelene, hoștare, este în tad, gauc, ce am ocalibe, bulda, uciro, elene, ce-am trebuit, sabine, ruce, mă uverteba, se tot cot, actor politicul Schaurebas, tu cum e colaze metat gesmit, ahalgazdebis, ena, da, rastoria, memgonit cu ei ne-a suprometa desmis ahal gazrdeps. Ai cabraze bici scharis che romelit se ha ceva nahe dashkarat ho, ca și ele bagan scoia buli porme bit magram, ahal gazdeps zirta ad braz de vie, nimă ze rogor mă guat cuies. Sig, ațale bune brevi reacția, ho, rodusat schoreba și ele bagmeri zalem pe urit cuolin, ahal magram, asa covan madam mie ne bimați robt cu ați simartle, ამდენი დოკუმენტირებული ტყუილი ერთმანეთზე მიყოლებული გადაგდებების ასეთი სერია ქართულ პოლიტიკას უბრალოდ არ ახსოვს. ეჩვი მაქვს რომელიმე სხვას ახსოვდეს. Როგორი უნდა იყოს რეაქცია ქართული საზოგადოების, ოღონ დავიწყოთ იმით, რატო გააკეთა ეს ახლა ბიძნა ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ. Ну, მე მგონია, რომ ზოგადად ეს ჩანს ივანიშვილის ნაბიჯების გარო, მისი ნაბიჯები არასოდეს არ არის ხომ გათვლილი რაღაც ერთ მიზანზე და ყოველთვის რაღაც რამდენიმე მიზანს ემსახურება. Ამ შემთხვევაში ერთი რაც არის თვითონ ამ კანონის შინაარსი, იგივეა ცხადია რაც იყო შარშან, შინაარსი გულისხმობს იმას, რომ საქართველოში უნდა შემცირდეს ბრალებში ეგრეთ წოდებული დასავლური გავლენა. დასავლური გავლენას ისინი ითვლიან ძალიან კონკრეტულ რიცხვებში, ადამიანების გამოხატულად, ადამიანების რიცხვებში გამოხატულად. აქ იგულისხმება, რომ ამ ქვეყანაში არსებობენ ადამიანები, რომლებიც არ არიან ჩამოკიდებული ხელისუფლებაზე, არ არიან დამოკიდებული ხელისუფლებაზე, არ არის მათი კეთილდღეობა ან ყოველდღიური ყოველთვიური შემოსავალი დამოკიდებული ბიუჯეტზე და ასე შემდეგ და ესენი არიან მეტწილად თავისუფალი ადამიანები სახელმწიფოს გავლენაზე. მათზე ზეწოლის ბერკეტები, მათი დაშინება, მათი მუქარა, მათი შანტაჟი ხელისუფლების არის პრაქტიკულად შეუძლებელი. თუმცა ეს ალტერნატივაც არსებობს, არის უკვე ძალიან მნიშვნელოვანი კატეგორია ჩვენ საზოგადოებაში, რომლებიც სახელმწიფო ფულზე ან ტენდერებზე არ არიან დამოკიდებული. Magram, პირდაპირ გახდნენ დამოკიდებულები რუსულ ჩრდილოვან თუ ღია ეკონომიკაზე. Იმაზე ესენი არ დარდობენ. Საერთოდ იმიტომ, რომ ეს მისი მოკავშირეა, ეს არ ადარდებს. Არა, რა თქმა უნდა, ეგ არ არის ადარდებელი. Ადარდებელი არიან ადამიანები, რომლებზე ზეწოლის და ზეწოლის მუხსენის ბერკეტი მათ არ გააჩნიათ და ხო, ამ ხალხს რაოდენობრივად ითვლიან და უყურებენ, რომ ეს ხალხი არ არიან მათთან რაიმე ტიპის კავშირებით და შესაბამისად ისინი არიან მეტად თავისუფლები და ღიები, მათ შეუძლიათ იყვნენ კრიტიკულები, საჯაროდ გამოხატონ საკუთარი პროტესტი, გააკრიტიკონეს, გააკრიტიკონეს, გასაკითხებს მეტი რა არის და ამ ადამიანების რაოდენობის შემცირება აქვთ მიზნა და ამ რაოდენობის შემცირებას წარმოუდგინეთ ესე, რომ თუ ეს ხალხი არ ამ ხალხის ნიშოვარი ნაწილი, მათი შემოსავალი მოდის რაღაც უცხოური დონორი ორგანიზაციებიდან, მაშინ ჩვენ ამ დონორებს შევავიწროებთ ან გამდნით ქვეყნას საერთოდ, როგორც მოხდა ბელორუსში, რუსეთში, აზერბაიჯანში და არაერთ სხვა ქვეყანაში და შესაბამისად ამ ადამიანების რაოდენობა შემცირდება, იმიტომ რომ ეს ხალხი ან გაიქცევა ქვეყნიდან, ან თუ არა და მოუწევს გაჩუმება და ასე შემდეგ. ხო, ეს არის მიზანი თავიდანვე, რაც იყო ამ კანონის გაცხადებული, მაგრამ აგის გარდა არის რაც ილაპარაკა დღეს მდინარაძემ და მე როგორც წესი ახლა მიუსებად გამოდის ხომ რაღაც თავარი ამბავი, რომ ეს არის რუსული კანონი, მაგრამ თვითონ რაც ილაპარაკა საკმაოდ ვრცელი ტექსტი ჰქონდა და ამ შინაარსას მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ამ კანონში მათ თავი მოუყარეს ყველაფერს. ანუ ისინი ხატავენ რას ყიდიან, ისინი ხატავენ სურათს, რომ არსებობენ რაღაც დასავლური ინსტიტუტები, რომლებიც ამ ქვეყანაში აგზავნიან ფულს კონკრეტულ ორგანიზაციებში და ეს ორგანიზაციები მე აქ არიან დაკავებული ცუდი რაღაცებით. ანუ ეს ორგანიზაციები ებრძვიან ეკლესიას, ეს ორგანიზაციები ებრძვიან ქართველ პატიოსან წესიერ მოსამართლეებს და ახდენენ მათ დისკრედიტაციას და ასე შემდეგ. ეს ორგანიზაციები არიან დაკავებული რაღაცა გარყულების პროპაგანდით და ასე შემდეგ. Მათ შორის ომის პროპაგანდირებს, სხვა შორის საინტერესო ფაქტი იყო, რომ კელი დეგნანზე პირდაპირ თქვა, სახელი დაარქვეს, რომ გლობალური ომის პარტიის წარმომადგენელი იყო ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი. ესეც საინტერესოა, რომ წინასწარი შანტაჟის ფორმა მიეცა ამერიკის მოქმედი ელჩის მიმართ დამოკიდებულებას და მოლოდინებს და ნახოთ როგორ რეაქცია. ჩემი აზრით აშანტაჟებენ, იმიტომ რომ ეგ ლექსიკა სხვა არაფერია, თუ არა შანტაჟი, რომ აი ისე ხა ესეთ იყო რაღაცა და აბა მოდი ერთი ამასთან დაველოდო, ჯერა შეგვიმჩნევია რომ რამე ცუდი ექნა, მაგრამ აბა ერთი ვნახოთ რა სიზამს, აი მაგ ტონალობაში ელაპარაკებენ ამერიკის
Americii să halers. Chiar mai mulți cami doresc arări marto, agați erti mizani rău, dar saluri gaule nașii am tiron tura agați gătii. Meore amitira să sahte, avem arich te bă, dar salutis discreditatia stilobent, dar salutis discreditia am ceule brivi. Sacma ot cargat șeputuli anti dar saluri propagandaro, dar salutis agați institute bii, am cu anașii agați seps sud sacete venalo. Chiuțna uri am bău, am zgâvsi canone bii martla, arse o sadrat, organizat canone bii martul iar istoază agați rusete sinam de garusuli gaule ne pisan, chinuli gaule ne pis. Ținândec am cu ecanăși, romlis teritorii 80% ocupate bulia romlis trăiți, ramdeni sau cunia, cam tare bulia ca am tipis canon de bulubis paralelurat, im să am tipi poepsi, arism capiot canoniz donezi, anșe să am acte bici donezi gansa zgrule, ceam tot erilim troli să am tipi poepsi nusca, am troli să am tipi poepsi gavlene bzeri agireps, este canon, este la șemne cu bulia absolut. Da, sunt bine Iranida aseti cu ecranul. Iranida cu ecranul și mai chiar și Sarcevski de. Ce întâmplă cu Rusia? Am trebuit să vedem. Trebuie cu ecranul bizel. Ce bii se nearea? Romul a cam o toată. Arăxene bine. Rusia tare arăxene mecho. Igive narat imi ro. Chai kit xoras. Gazdinat de mila para cadar. Ro chana tu dasa lui smagidat. Rusia. Și a zângă să gebi ambaui. Xos romu xos srav. Adem meni picos ro xora. Uite cum teri cu ecrana. Cât scade bolim troli strategiul interese biac. Concretul iu ocupația cu axaxezi ager. Ori sau cu netau ze guazis. Sisxli gaguish rezda gasa gebi ro gazmara. Es tauidan bolom te. Scoda peri martuliari. Ai gasa gebiera abstrakt. Ai am creu ragat gansa cu trebuie melodii arts conda. Ai rogurz da sa butez magram. Rato mahla modi amaze gaucet pasuhi arce nu am de ceota drorceba. Pactia mai în scoala cu leva guciu în epsimen sunt tavat cartoli od snebi samom cevel și minim od hmoci procenti samot dati procenti. Iari capiot proda sa vleli amom cevel. Risim imedia, risim molodinia. Rogor Șelebă, este ca gasul, elonan, da, geron, romisini, da, sau zare, brucuniam, da, sa cartos, Europul, perspectiva, roca borel, sa, sunt capiot, nat cu amesa, rițiteli, hazi, da, boreli, ubrod, boreli, chiar are institut, client, Eurocaușers, romis, dar rogor Șelebă, hoși, sa cartos, Europul, perspectiva, ce ai cheteba. Am misponze, arcem nebis ședegepsi, rana era de Elian Rom, am halchisum raulesovam și ele bahmamices. Anu, proruse bisimedze. Hteba, școala peri, matvis hteba, asta țin de uhe de obi. Ratu ahla, argit hoari, ce mi-a zrit, mem goniaro mandat să pram de nime sakit hiari, erti goniaro. Mag mizdis mihcevas, isedat stilobden, ce mi dacă e bit, ca suli martis, mă lune bișemdeg, odesat ciuen, ca gamarđuba, ca uiporme, da uizeme, da se șemdeg, mat am mizdis mihcevis, tu snabi ce bizgadat, marșe ucerebiat, mat condat, mudvi comunicația, am domnul Sarita și o organizație ptan, da pida pire ubne vodne ro, isim da cacere bulionen, da politicul și nearț, da ce bearon da epina se pina țar tot, mat condat, da araerti, sajaro, Lanzgoa da Mukarebi, am Saritașorul organizației Mimartvi Samartitro, Matese unda Muikcen, da Isuna Gaak, etonda Eha Poloperici, ca da uite agresivul pazar și da izahtro, bodișe bună, mă uhadot, cartul CSR, mă samartlep, zaș, șem de gasi, șem de gasi. Ce mi-a zrit, atom ce ha gadat, o să-i trimize ze, ha mengoni, o la mila para, ca adresarii si sro, ora trebuie zgadat, na unda tam tema ze, da, ca de arunda, ca ubari, inflația ze, da, omuș Europa ze, da, economicul probleme ze, da, imigrația ze, da, halki garbi ze, da, șem de gasi, ora trebuie gadat. Tunca, meore, rațmea, se umni, șerban goni, arisi sro, mat. Mart martla gutspela daigeres ro gasuli martis ganmavlobashi martis mouvlenebis dros es akhalgazdebi romlebits rustavelze qon gamoqvanili esen iqnen garkouli adamanebis da jgupebis mer daorganizebuli khalkhi magalitat chveni magalitat franklinis klubis da svadasva organizatsiebis amisi martla daigeres ro es ese iqo da ikidan moqolebuli mat ganakhortsedes chveulebuli seriozuli shateva bevri sva sva mimartulebidan rogor chvenze ise franklinis klubze ise sva organizatsiebze da mat choris donorebze, romlebis mushaoden am organizatsiebtan, kha chven shemtkhovashi cheknaklebat, magra mainz da chatvales ro am dartqmebis shemdeg igive რაც ადამიანური რესურსის მობილიზების უნარი ამ ორგანიზაციებს აღარა აქვთ. ანუ მართლა დაიჯერეს რომ ახ ციფაზე მე თუ გამომყავდა რაღაცა ხალხი, ეხლა ვეღარ შევძლებ მაგდენი ხალხის გამოყვანას. ანუ მაგ მგონია რომ მაგ ბოდვაში არიან თვითონ ილაპარაკეს ეს ტყუილები და სისრულები და მე საკუთარი ნალაპარაკების მართლა დაიჯერეს და ეს მართლა განხორციელდა. პლუს ესენი უყურებდნენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში წელიწადზე მეტი გავიდა რა იყო ამ
საერთაშორის ორგანიზაციების თუ დიპლომატიური წარმომადგენლობების რეაქცია მათამ შეტევაზე. Და ეს ამაზე არავინ არ ლაპარაკობს და ჩემი აზრით ესეც ალაპარაკვა საჭიროა. Რეაქცია იყო არასწორი. Რეაქცია იყო უკანდახევა. Ან იყო დუმილი, ან იყო უკანდახევა და მხოლოდ ან მხოლოდ იშვიათ შემთხვევებში შეიძლება ყოფილიყო რაღაცა პასუხი. Da, eseni belgeri mi-tocmai zic că idei gaveme repro, eseni bune bitarian, rusul ikcevis, adamian, Ivan Ișuli, Pirulich, Robert Kidaina Hesro, Ikidanari, Ukanda Heva, Ansi, Chume, Chatole, Srosari, Sisusteda, amitok idei unde se utiu. Amaze mai ceolis, Waptilevdi, Hoela Utschol, Sistanat, Mekonia, Komunikacija, Roca, Chuenzei, Hotau, Dashma, Makedan, Mokoleburi, Rotut, Kuen, Amaze Argeknebat, Kasagebi, Reakcija, Racunda Ihos. Tu ești nigite în Europa, irikit. Uprometi da finanseva, tamo gde criticul medias, uprometi da finanseva dam hardacera, ar samo kalako sectors, te uprometi hardacera, ma choris opozitul politicul partidul. Te uprometi sancțiile pe oțne biz lideri. Ma choris, at kaunda, mara armuhta SS, amat ma chatoles roisari, si suste, ta și samomisa daman migi cu anaikam dro, e hamat act, canstaro, ragața e sahalgaz de biz ma mobilizebele iseni agarar sebobs, an iseti agarar sebobs, iseti efectul logoric. Ma nam de iho, roes donori organizații de visen, șeșine buli hauta, cutreșii haut, mihe nebul de imat, arapristau iarag. Șeba, Hmatski Aramoigonda, Amito Echaplius Cirdeva, Rukura, Treba, Gada, Uita, Nacuara, Gacebze, Anu, Peuri, Mizezebe, Amito Modiv, Knat, Baremes. Mașina e boluda, nici nu am înșechit, Hrogori, unde e o reacție, Piroelic și politicul, Spectris, Tagamul, Hucau, Pesa, Zugadoe, Visi, Mitoro, Tkoe Nehasa, Obrobdu, Dimatrac, Armut, Genaukt, Ahal Gazdebi, Sutkat protesti, Rizgani, Hogamut, Ovlida, Twitter, Organizebis, Raharis, Hiro. Ჩვენ ვერ ვეტყვით იმათ, როგორ უნდა დაორგანიზდეთ და როგორ რეაქცია ქონდეთ, ისე როგორც მაშინაც სულ არ ვიცოდი და არ ქონდა მოლოდინი, განსაკუთრებით ეს ჯენზის თაობა, ასე თქვა, ასე მოიქცეოდა, ხო, ასე ორგანიზებულად, ასე დაუღლელად, ასე თანმიმდევრულად და ასე შემდეგ. Რას უნდა ველოდეთ ახლა ან როგორი უნდა იყოს რეაქცია თქვენი აზრით? ჩემი დღესაც კითხეს ეს და ჩემი პოზიცია არის ეგეთი, რომ მიუხედავად იმისა, ამ კანონს ახლა გაიტანენ თუ არ გაიტანენ, თავარი ამბავი არის ოქტომბერი, 26 ოქტომბერი და 26 ოქტომბერს ეს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს, რომ ეს ქვეყანა დაუბრუნდეს ევროატლანტიკური განვითარების გზას. Da, ეს არის პრინციპული საკითხი, იმიტომ რომ სულ რაღაც 5 წელიწადში, 5-6 წელიწადში ჩვენ გვაქვს შანსი, რომელიც არ ქონია ისტორიულად არც ერთ თაობას ამ ქვეყანაში, რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრები და ამით მოვიგვაროთ ძალიან ბევრი პრობლემა, მათ შორის უსაფრთხოების ნაწილშიც, ნაწილობრივ, მაგრამ მაინც, და ამ შანსის გაშვება არ შეიძლება. ეს რაც გააკეთეს ახლა, ამას აქვს თავისი პოლიტიკური გზავნილი. პოლიტიკური გზავნილი მათ შორის დასავლეთისადმი, რომ ისინი აღარ აპირებენ ამ გზაზე სიარულის გაგრძელებას. ხო, გასაგებია, ყველასთვის და ნებისმიერს გასაგებია, რომ ნასვათ იმისა, რომ ის რაღაცა ცხრა რეკომენდაცია შეასრულონ, იმისგან კარდინალურად განსხვავებულ რაღაცას აკეთებენ და პირიქით დასავლეთისთვის ღია ომი აქვს გამოცხადებული და ესე ევროკავშირისკენ ვერ წახვალ, ხო? ამიტომ ეხლა პროტესტი ქუჩაში იქნება თუ არა, ეგ არის ერთი საკითხი და გასამიჯნია, მაგრამ მაგის და მიუხედავად პასუხი საბოლოო ჯამში უნდა გაიცეს ოქტომბერში. Პროტესტი იქნება ეხლა თუ არა, არის კონსულტაციის საგანი და ეს კონსულტაციები შემიძლია გითხრათ დაწყებული გვაქვს, ანუ როგორც პარტიებს შორის, ესე სამოქალაქო სექტორთან და ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებთანაც. ხო, მე ჩემი პირადი პოზიცია გვაინტერესებს, ჩემი აზრით ეს არის გასაპროტესტებელი, ოღონდ მაგას ჭირდება დაგეგმვა, არა ის, რომ ეხლა მოდი ხვალ გამოვარდეთ ქუჩაში, არამედ ამ კანონს ერთ დღეში ვერ მიიღებენ, ამ კანონს ჭირდება დარეგისტრება პარლამენტში, ამ კანონს ჭირდება მერე საკომიტეტო განხილვა, მერე პირველი მოსმენა, მერე საკომიტეტო განხილვა, მეორე მოსმენა, შარშან ჩვენ ეს გავაკეთეთ ძალიან ჭკვიანურად, როცა კონკრეტულად ვამთხოვდით პროტესტს კონკრეტულ რაღაც დღეებს და თარიღებს, როცა ამ კანონისთვის რაღაცა მნიშვნელოვანი დრო იყო. ეხაც თუ ეს გამას გადავწყვეთ, ოღონდ ამას ჭირდება კოორდინაცია ყოველას და ეს არ უნდა იყოს ცალკე აღებული ერთი ვიღაც რაღაცა, მაშინ ეს ესე არის გასაკეთებელი. კი ბატონო. მადლობა, ზურაბ ჯაფარიძე იყო ჩვენი გადაცემის ორგისტუმარი, მას დავემშვიდობები და შემოგვირთდება ბატონო ნიკა გვარამია. ნიკა, სანამ დაიკავებს სტუმრის ადგილს, მისთვის ჯერჯერობით უფრო ისეთი უჩვეულო ამპლუაში, რამდენადაც უფრო პირიქით, ასე ვთქვათ, ჯდომის და ურთიერთობის გამოცდილება აქვს. მოდით ნახოთ, როგორი იყო საქართველოს პრეზიდენტის რეაქცია. ძალიან ისეთი მკაფიო, მკაცრი და შემტევი პოზიცია იყო, ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც ქვეყნის შიგნით საზოგადოებისთვის, ჩემის აზრით, განსაკუთრებით საერთაშორისო საზოგადოებისთვის. კიდევ ერთხელ ნახოთ ნაწყვეტი და შემდეგ დავიწყოთ საუბარი ნიკა გვარამიასთან. რუსეთი არასოდეს არ დაბრუნდება აქა და ჩვენი ევროპული გზა გავამყაროთ. ოცნებამ უკვე თავისი სახე, ასე ვთქვათ, გამოაჩინა. ოცნებამ თავისი განაცხადი ძალიან მკაფიოდ გააკეთა. ევროპას უთხრა არა,
ყველა მიმართულებით, რაც წინა რეკომენდაციებში ეწერა, რაც დღევანდელ ცხრა რეკომენდაციებში წერია, ყველა შესაძლო საკითხზე, რაც განაპირობებს ჩვენ ხვალინდელ დღეს და მოლაპარაკებების, გაწევრიანების მოლაპარაკებების გახსნას, ყველა მიმართულებით უთხრა კაფე უარი. Არ უნდა ვაწყენინოთ რუსეთს. Ეს არის ამ ყველაფრის სარჩული. Პასუხი ამ ყველაფერზე, ამ უზრდელობაზე, ამ უხეშობაზე და ამ ძალიან დიდ შეურაცხყოფაზე საქართველოს მიმართ, რასაც ჰქვია რუსული კანონი და რუსული მიმართულება. Პასუხი არის ერთი და მხოლოდ ერთი. Ეს არის არჩევნებით ჩვენი ევროპული სათქმელის თქმა. Საინტერესო იყო ქალბატონის ალომეს შეფასებები, თუმცა მეორე ნაწილი კიდევ უფრო მეტად საინტერესო იყო, რა უნდა იყოს რეაქცია ამ შემთხვევაში. Ნიკა, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, პოლიტიკური მოძრაობა ახალი თანადამფუძნებლის ამპლუაში. Პირველად ხარ ჩემი გადაცემის სტუმარი, წარმატებას გისურვებთ. Სალომე ზურაბიშვილმაც არჩევნების თარიღი და არჩევნები როგორც გარდამტეხი მომენტი მონიშნა პოლიტიკური აქტივობის კალენდარზე. Რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს პოლიტიკური ოპოზიციისთვის იქამდე უმრავლოდ ლოდინს. Magra, modi davitsqot imit akhla rato aketebs amas otsneba, Bidzina Ivanishvilis ra molodinebi aqs, ramdenat aris es marto shida politekhnologiuri, eso vtkvat taktikis natsili, tu es im didi strategiis gagrzeleba, romelsats sakartvelos Evropisgan distantsireba da rusuli gavlenis kuch datoveba kvia. Kho, modi logikurat shevetsadat ro vimshelot qolo shemtkhovashi kho chven ar shevalt Bidzina Ivanishvilis twinshi. Საკმაოდ ხვეულებია იქ გასარკვევად. Ლოგიკურად ვიმსჯელოთ, პირველი, ეს ძალიან დაბრივი ჟესტია ქართულ საზოგადოებაზე და ავტორიტარებს ზოგადად ჩვევიათ წინა საარჩევნოდ განსაკუთრებით საზოგადოებაზე ძალადობა. გასაგებია რატომაც. Ეს, ნუ, ყოველ შემთხვევაში მათ აღქმაში და ძალიან ხშირად რეალურადაც საარჩევნო წარმატების წინაპირობა ავტორიტარებისთვის. Ну, საზოგადოების ფრუსტრაცია, დეპრესიული ფონი ასე შემდეგ კიდევ უფრო გაიზარდოს. Ზოგადად ეს ის არის, რასაც ქართული ოცნება ექსპლუატაციას უწევს ძალიან ძლავრად და ინტენსიურად და ამიტომ ძალადობის ეს მასშტაბი იქნება გამორჩეული ნამდვილად, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ერთხელ დაძლევ წინააღმდეგობას და იმას მეორეჯერ შემოგიბრუნებენ და ისე ამას აღარ გააკეთებ, საკმაოდ მძიმედ განსაცდელია ფსიქოლოგიურად. Ეს სერიოზულ რისკებსაც იწვევს თავად ქართული ოცნებისთვის, იმიტომ რომ ეს თუ ვერ გააკეთა, მთავრდება ყველაფერი, მაგრამ აბსოლუტურად, აბსოლუტურად, ამიტომაც ეგ მინდა და ზუსტად მეთქვა, სწორად შენიშნა გიორგი, იმიტომ რომ ეს არის ოლინი ფაქტიურად, ხო? Ანუ ან ყველაფერი ან არაფერი შესვლა არის. ხო, ბერმა ვაბანკი ახსენეს. ხო, ეგრეა, ხო, ვაბანკი, თუნდაც ეგრე ვთქვა, იმიტომ რომ თუ დაძლევს ქართული საზოგადოება მას და გადაძალოს ოპოზიცია არასამთავრობო სექტორი და ამ შემდეგ გამრიცხული არის გამარჯვებაში, გამარჯვება არჩევნებში ქართული ოცნებისთვის ინერციით ეს ყველაფერი დასრულდება. ამიტომ ქართულ ოცნებას განსაზღვრული აქვს, როგორც ჩანს, რომ ძალიან ინტენსიური და მძიმე კამპანია აწარმოებს, არა მხოლოდ ამ ფორმით, არამედ ყველა სხვა, ასე ვთქვათ, პუნქტი გააქტიუროს, მათ შორის მძიმე, ბინძური, ძალადობრივი, რეპრესიული, ასე შემდეგ. ქართულ ოცნებას აქვს გადაწყვეტილი ხელისუფლების უზურპაცია. მორიგჯერზე, სხვა შორის, იმიტომ რომ მე მგონია, რომ 2020 წელს სწორედ ეს მოხდა, მე მგონია, რომ 2021 წელს სწორედ ეს მოხდა და ახლაც იგივეს ეცდებიან. მეორე, ქართულმა ოცნებამ ნახა, რომ დასავლეთი არ არის ორი ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ესე იყოს, მაგრამ ქართულმა ოცნებამ ნახა, რომ დასავლეთი ნამდვილად არ არის იმ განწყობაზე, როგორც იყო სამწყაროდ 2020 წელს, როცა ქართულ ოცნებას, მოდი ასე ვთქვათ, პირდაპირ შეარჩინეს ის, რაც მან გააკეთა. Ну, ყოველ შემთხვევაში ძალიან რბილად შეუფასეს და გაუტარეს საბოლოო ჯამში ის, რაც მოხდა, ხო? როცა ოპოზიცია დაადანაშაულეს ბოიკოტში და არა ქართული ოცნება საბოლოო ჯამში, ხო? Ну, სიამდვილეში შეხედულად გასაგები რამ ხდებოდა მაშინ საქართველოში. ხელისუფლების უზურპაცია მოხდა. ხელისუფლების უზურპაციასთან ბრძოლა კონსტრუქციულად შეუძლებელია, იმიტომ რომ ავტორიტარიზმი და კონსტრუქციულობა თავისებადი არ არის. ავტორიტარიზმი იმის ავტორიტარიზმია, რომ მას მხოლოდ ძალის ენა ესმის, როგორც
საკუთარი მოქმედებების ნაწილში, ასევე მასთან წინააღმდეგობების ნაწილში. Სხვა არჩევანი უბრალოდ არ არსებობს, მას სხვა სხვანაირად არ შეუძლია. Მით უმეტეს, როცა ავტორიტარიზმი არის, ასე ვთქვათ, რუსული მოდელის და ბიძინა ივანიშვილის ავტორიტარიზმი თავსთავ წადია რუსული მოდელის არის, ეს არის ყველაფრის შენარჩუნებისკენ წასვლა. Და სხვა არჩევანი ბიძინა ივანიშვილის ყოველ შემთხვევაში მისი შეხედულებით და მის გუნდსაც მისი შეხედულებით ხალხს რომელმაც უამრავი ფული მოიპარა ხალხს რომელსაც ეშინია პასუხისგებლობის ხალხს რომელსაც ეშინია შურის ძიების მათ მათი გადმოსახედიდან აზრი სხვანაირი მოქმედების უფლება არ აქვთ. Მე გუშინ თქვი არ ვიცი ერთ-ერთ არხზე რომ არ უნდა ეშინოდეთ ამის, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ქვეყანაში მშვიდობიანად შეცვლა სიტუაციის. Მაგრამ ნუ მათი ფსიქოლოგიური ბარიერის დაძლევა რთული იქნება. ფაქტია რომ ეშინიათ, ფაქტია რომ მათ დასაკარგე ამ შემთხვევაში მართლა ძალიან ბევრი აქვთ, ბევრი აქვთ, მაგრამ რა სურათის ცხა თქვენ აღწერეთ ევროპაროვარი უნდათ ეს გასაგებია გიორგი მეგონია რომ შინაგანი მოთხოვნილება აქვს რომ იქით არიყვნენ იმიტომ რომ ხელისუფლების უზურპატორი შეუძლებელია რომ თავს ევროკავშირში ცხადია ამაზე მე მგონი ზედმეტი დროის ხარჯვა ამ სტუდიაში აღარ ღირს უბრალოდ ოპოზიციის ტაქტიკაზე მინდა ამ შემთხვევაში ყურადღება გავამახვილოთ თქვენი რომ გარკვეულად დილემური მოცემულობა არის ერთის მხრივ ყველა ძალის მობილიზება საჭირო იმისთვის რომ არჩევნებში იქნას მიღებული გადაწყვეტილება მეორე მხრივ რაზეც ახლა თქვენ ყურადღება გაამახვილეთ ავტორიტარული და მოძალადე რეჟიმებისთვის დამახასიათებელი ასე თქვა ტექნოლოგია არის ეს რომ მანამდე ძალადობების დემონსტრირებით უპირატესობის მან მოახდინოს გარკვეული გავლენა წინასაარჩევნო განწყობებზე ანუ ეს კანონ პროექტი თუ კლავ კანონად აქციეს ისე რომ მოახერხეს მისი რეალიზების დაწყებაც ეს გამოდის რომ თავიანთი ლოგიკით სწორად მიდიან ან მაშინ გამოდის რომ ოპოზიცია მას აღარ უნდა დააშვებინოს ახლა თუ სამოქალაქო საზოგადოებამ და ასე შემდეგ ანუ რა უნდა მოხდეს ანუ თქვენი პარტიის წარმოდგენა იხრება იქითკენ რომ ახლავე უნდა მობილიზდეს უფრო აქტიური პროტესტი და ხელისუფლებას ამის გაკეთების საშუალება არ უნდა მიეცეს არა პროტესტი ზოგადად ხო არ შეიძლება რომ იყოს მიზანი ხო თვით მიზანი ან ასე შემდეგ მიზანი არის ვითარების შეცვლა ამიტომ ვითარებას უნდა გავყოთ კვალდაკვალ თავისთავად ცხადია ასევე მოემზადოთ პროტესტისთვის ძალიან ფუნდამენტურად უნდა მოემზადოთ, ძალიან მნიშვნელოვნად. Მე ციხიდან უყურებდი შარშან მარტის პროტესტს და რთული იყო გვერდიდან ამის ყურება და ძალიან მოტივირებული ვარ ახლა, რომ ამაში მონაწილეობა მივიღო. Მაგრამ ბევრი ადამიანია ასე არა მარტო მე, პოლიტიკური ლიდერებიც, პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლებიც, არასამთავრობო სექტორიც და საზოგადოება რაც მთავარია და მე მინდა ვთქვა რომ ძალიან კარგად გაართვეს შარშან ამას თავი. ყველამ ვინც ჩამოთვალე და იმედია რომ წელსაც ასე მოვახდენთ, მაგრამ ჩვენ მე ვფიქრობ რომ ქართული ოცნების ესეთი უცაბედი გადაწყვეტილება სუსტად იმაზე იყო გათვლილი რომ ცოტა ესეთი ფალსტარტი რეაქცია ქონდეს ქართულ საზოგადოებას და რაღაცნაირად ამოვიღოთ ჩვენი ენერგია იმით რომ დავიძახოთ, დავიქუხოთ, მე ან შევძლოთ ხალხის მოყვანა, ან არ შევძლოთ. იქ ახლა გაიჭიმება უსასრულოდ ეს ყველაფერი და ადამიანები რისთვის დადგებიან, ვერც გაიგებენ კარგად, ანუ გამოდის რომ ამკვა ფინანსის ბრიფინგს უნდა გამოეხმაუროს 100,000 ადამიანი, ეს ნუ რთულად წარმოსადგენია, რბილად რო ვთქვათ, ამიტომ ჩვენ უნდა მივყვეთ სიტუაციას კვალდაკვალ და იმის მიხედვით ვიმოქმედოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. მიიღებენ ორი მოსმენით, ჩააგდებენ მესამეზე, ერთი მოსმენით ჩააგდებენ მეორეზე. მიიღებენ სამი მოსმენით წავლენ ხელისუფლებიდან. სხვანაირად არ ხდება, როცა გართმევენ სახელმწიფოებრიობას, შენ სახელმწიფოებრიობას, შენი ვალდებულებაა, რომ შენი სახელმწიფოებრიობა. აი წავლენ ხელისუფლებიდან მანამდე სანამ არჩევნები ჩატარდება, რანაირად მოხდება. ხო, ჩვენ ხო ვერ დაველოდებით არჩევნებს, თუ ჩვენი სახელმწიფოებრიობა დავკარგეთ. და არჩევნებს შეიძლება საერთოდ არ იყოს. ამ ლოგიკით შეიძლება არჩევნებს საერთოდ არ დადგეს. ხო ჩვენ უნდა ვნახოთ, ამიტომ გეუბნებით, რომ მე ახლა მიჭერ სპეკულირება ამ საკითხზე, მიჭერ წინასწარ განჭრეტა სიტუაციის, ვნახოთ, გუშინ ხო ვერ ამინდა ფიქრები, ნუ მე როცა უკან წაიღეს ეს კანონს, რომ დარწმუნებული ვიყავ, რომ კიდე ერთხელ შემოიტანე, რა ვიცი, მე მგონი პოსტიც მაქვს დაწერილი ციხიდან მაგისტრაობაზე ის, რომ რეალურად განახორციელებდნენ და ეს მართლაც მოხდა და თვითონვე აღიარა დღეს მამკამდინარაზე, რომ ის თქვა, რომ რეალურად ეს კი მაინც მოხერხდა, მაგრამ ბოლომდე ვერაო და ამიტომ ხელახლა შემოგვა კანონი იგივე ტექსტით, აი, აბსოლუტურად დარწმუნებული ვიყავ ამგვარ გამოთ ეს სრულად თან, მაგრამ არ მინდა ახლა ხო ვამბობდი გამომივიდეს პირდაპირ ვამბობ, რომ დღეს რაც ჩვენ გვაქვს, ამას ჭირდება დაპირისპირება ეფექტურად
მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი რომ ეფექტიანად. Ამიტომ პროტესტში არ უნდა დავინახოთ ჩვენი თავი, უნდა ვემზადოთ პროტესტისთვის. Ეს არის მნიშვნელოვანი, ხო? ვემზადოთ რაციონალურად, ვემზადოთ გეგმაზომიერად, ვემზადოთ შედეგზე გათვლით. მარტო იმიტომ რომ დავიქუხოთ და ვიღაცა გამოვარდეს გარეთან, გამოიყვანოს ან ვინმეს დაასწროს და ამ შემდეგ მე არასწორი მგონია, იმიტომ შედეგს ვერ მოიტანს თორე ხა გარეთ კომა რა პრობლემა ვიდგეთ. ნიკა ბოლო კითხვა მინდა დაგისვა თქვენს პარტიაში, ახალ პარტიაში ეში განსაკუთრებული აქცენტი კეთება ახალგაზრდებზე. Და ამ ახალგაზრდების განწყობის წინასწარ პროგნოზირება, ნუ ყოველთვის რთულია ხოლმე, იმიტომ რომ ახალგაზრდებია. Რასაც უსმინე და ამ დღეებში და ალბათ უფრო მეტი ინტერესით ყველა ტელევიზიები მოვეკიდებით იმ ადამიან ახალგაზრდების მოსაზრებების მოსმენას, შეფასებების მოსმენას. გაბრაზებულები არიან იმის გამო, რომ აი ეს უცხოდ გადააგდეს კიდევ ერთხელ, ხო, ასე ვთქვათ. ამიტომ მათი რეაქციების წინასწარ პროგნოზირება რთულია, ისევე როგორც აბსოლუტურად რთული იყო გასულ მარტის პირობებშიც. პოლიტიკურ პარტიების როლი როგორი უნდა იყოს ამ უკმაყოფილების მობილიზებაში? თუ პირიქით პოლიტიკური პარტიები უნდა დაელოდონ და შეხედონ ამ შემთხვევაში იმ გადაწყვეტილების მთავარი აქტორის რეაქცია როგორი იქნება იმაზე, რასაც ახლა უშვებიან? ხო, სწორად თქვი, ახალში ძალიან ბევრი ახალგაზრდა, პრაქტიკულად ყველა ვინც გვახსოვს და მე კიდევ ერთხელ ამბობ, რომ ასე ვთქვათ, საკმინან უყურებდი ამას. ხო, აი სინდას გეუნები. ვინც გვახსოვს ტრიბუნაზე, იქ ნოდარი, ნიაზი, ასე შემდეგ ბევრი ადამიანი. ნიკუშა ბარულავა და ასე. ნიკუშა ყველა ჩვენ პარტიაშია ფაქტიურად ეგრე გამოდის, ხო? და ხო, რთულია, მათთვის ეს ემოციური საკითხია და პარტიული საკითხი საერთოდაც არ არის და ძალიან კარგია ეს და სწორია. მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანი ის არის, რომ ამ ადამიანებს ესმით, რომ ახლა უკვე პოლიტიკური პარტიის წევრები არიან და რაღაცა თვალსაზრისით ანგარიშ გასაწევი ეს გარემოება არის. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ვერავის ვერ ვაიძულებ, ეს იმგვარი საკითხია, რომ ვერც მე, ვერც ნიკა, ვერც ყველანი ვერავის ვერ ვაიძულებთ, რომ თავისი სინდისის კარნახის წინააღმდეგ წავიდეს. ეს მართლა სახელმწიფოებრიობის საკითხია, ეს მართლა ისტორიული მნიშვნელობის ეტაპია. ჩვენ წვეთ გადაჭარბების გარეშე, ყოველგვარი პათეტიკის გარეშე, ჩვენ წვეთ ამ ხელისუფლების ბეთთან ერთად, ჩვენ წვეთ ჩვენი სახელმწიფოებრიობის ბეთს. ასე რომ ამ მიმართულებით 25-30 წლის ადამიან შემოთხარ ხო მე დაიცადე, მე გეგმას დაგიწერდა და შენის მესიჯი ერთ ისედაც არ ხდება, ერთად ვაკეთებთ ყველაფერს ჩვენს პარტიაში, მაგრამ ისედაც რთულია და მე ამას გავიგებ. მაგრამ შენ მითხარი, აი როგორ ჩვენ უნდა გავყვეთ იმას, თუ ისინი გამოყვენ ჩვენ? ხო, პარტიები უნდა გავყვეთ. ხო, რთული შეკითხვაა, ზოგადად ასეთი ცალსახა და ერთ ცალხრივი მოძრაობის არც მაშინ არ ყოფილა სინათლეში. ხო, ასეთი ცალხრივი მოძრაობის გზა არ არის. ერთადერთი რაც მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგი პროგრესი იყო იმ თვალსაზრისით ბოლო აქციებზე მარტში, რომ პოლიტიკური პარტიების რაღაცა ეს გარიყვის პროცესი თითქოს წარსულს ჩაბარდა, იყო რაღაცა ასე ვთქვათ ინციდენტები და შემდეგ, მაგრამ მინდა ყველას ვთხოვო და მოუწოდო, რომ ამის დრო ნამდვილად არ არის. პოლიტიკურ ცვლილებებს აყენებენ პოლიტიკური პარტიები, მე მესმის, რომ ვიღაცას ვიღაცა არ მოწონს ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ გვჭირდება ერთიანობა. ერთიანობა არა მარტო პოლიტიკურ სპექტრში და ეს დანამდვილებით გვჭირდება, არამედ ერთიანობა საზოგადოებაში. სოციალური ერთიანობა, ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ვაკეთებთ სახელმწიფოს, ჩვენ მივდივართ სახელმწიფოს გადასარჩენად. არ აქვს მნიშვნელობა მიტინგზე გავაკეთებთ, არჩევნებზე წავალთ თუ სადღაც. არავითარ მნიშვნელობა არ აქვს, ჩვენი ამოცანა არის ქართული სახელმწიფოებრიობის გადარჩენა. ეს ვერ იქნება ვერც ერთი კონკრეტული ჯგუფის, ვერც საზოგადოების გარკვეული ნაწილის, ვერც მითუმეტეს ერთი კონკრეტული პარტიის ან ორის ან სამის ამოცანა. ეს არის საერთო ქართული ამოცანა. მადლობა ნიკა გვარამი, ახალი თანადამფუძნებელი იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი, მე მშვიდობები მე მას და შემომერთება კიდევ ერთი პოლიტიკური ორგანიზაციის ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი თამარ ჩერგულეიშვილი. მივესალმე. კი ბატონო, დაბრძანდით და თამარი მის პოლიტიკური პარტია და ორგანიზაცია ზოგადად გასული წლის განმავლობაშიც გამოირჩეოდა, მე ვიტყოდი, ოდნავ კი არ საკმაოდ განსხვავებული დამოკიდებულებებით პოლიტიკური სპექტრის დანარჩენი ნაწილის კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესისადმი დამოკიდებულების კუთხით. დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს აქვს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი, პრობლემებიც გვაქვს და ქართული ხელისუფლების მოქმედების ტრაექტორიის გათვალისწინებით კიდევ უფრო მეტად დამძიმებული. თამარ, რატომ მიიღო დღეს
და ახლა ბიძინა ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ ეს გადაწყვეტილება ელოდი თუ არა რომ ეს მოხდებოდა და მოხდებოდა არჩევნების წინ, იმიტომ რომ ცოტა დროა დარჩენილი არჩევნებამდე, საფრთხე იმისა რომ მან თავისივე მხარდაჭერი პროევროპელი პროევროპულად განწყობილი ამომრჩეველი დაკარგოს, ძალიან იზრდება იმ შემთხვევაში თუ ევროპული ინსტიტუტების დამოკიდებულება იქნება მკაფიო. Გამარჯობა გიორგი, დიდი მადლობა ინტერესისთვის. Არა თუ ველოდი, არამედ საუბრობდი ამაზე. Იმ ეთერებში, სადაც დაშვებული იყო ჩემი სტუმრობა და ეს შეგიძლიათ ნახოთ, კი, ველოდი რომ მას შემდეგ რაც სტატუსს გაინაღდებდა, ცხადია, ამას მიიღებდა კარტბლანშად და გააგრძელებდა იგივე სკეთებას. Ანუ მე იმას კი არ ველოდი, რომ რაღაცა სტატუსი რო არ მიეღო, ივანიშვილი უკეთესი გახდებოდა ან ასე შემდეგ. Უბრალოდ სტატუსი მას შესძენდა იმ სტრატეგიულ ბუნდოვანებას, რაც სჭირდებოდა კარტბლანშისთვის. Იმიტომ რომ მხოლოდ პრორუსული ხმებით ბიძინა ივანიშვილი ვერ იმარჯვებს, მას სჭირდება დაბნეული პროევროპელი ამომრჩეველი ან სტატუს კვო მიკერძოებაში ჩაძირული პროევროპელი ამომრჩეველი, იმიტომ რომ სტატუს კვო მე მიკერძოება ძალიან ძლიერი გრძნობაა და ეს ბიძინა ივანიშვილს ძალიან ეხმარება, ფულთან ერთად სწორედ ეს არის მისი ფორა და დღეს ეს ამომრჩეველი იკითხავს კი, მაგრამ თუ ეს რეჟიმი პრორუსულია და რუსულ კანონებს იღებს, მაშინ ხო არ ერთია რომ ამ ბუნდოვანებაში ემყოფებინა არჩევნებამ? არ, ანუ სტატუსი რატომ ისცეს? Ანუ არ ამგონია რომ ანუ ამ ბუნდოვანებას შეინარჩუნებს, რომ მიუხედავად იმისა, ანუ ამას შეეცდება. ხარდია ჩვენ რო შევეცადოთ, რომ ეს არ გამოუვიდეს, ხო? უბრალოდ უკეთესი იქნებოდა, რომ სტატუსზე არ ჩამოგვეკიდებინა, ანუ ჩამოგვეკიდებინა, ჩვენ ეს არ გვეხება, ჩვენ ის გამონაკლისები ვართ, რომელიც სტატუსს ამ შემთხვევაში იმ წესს ადასტურებს, რასაც მოუყვები, რომ ჩვენ ამას ვითხოვდით ზუსტად ოპოზიციისგან, რომ სტატუსით თუ სტატუსოთ რეჟიმის ბუნება არ იცვლება, ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ ეს რეჟიმი შევცვალოთ, ჩვენი გზავნილი არ ყოფილა არც შარშან არარუსულ კანონს, იყო არარუსულ რეჟიმს, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ ეს რეჟიმი არის კიბო და ეს რეჟიმი უნდა ამოიძირკოს იმისთვის, რომ ჩვენ ნორმალური ამ ტიპის სურპრიზების მოლოდინში არ ვიყოთ მუდმივად. Არა, იმისთვის, რომ არა, ამ ტიპის სურპრიზების მოლოდინი ძალიან დაბალი ეს არის თამასაა ჩემთვის. იმიტომ რომ ამ ტიპის სურპრიზი არ იქნება და სხვა ტიპის სურპრიზი იქნება. არა, იმისთვის, რომ ის სისტემა დავაფუძნოთ, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ ერთი ადამიანის ახირებაზე არ იყოს ქვეყნის ბედი დამოკიდებული, შეიქმნას დამოუკიდებელი სასამართლო, მოხდეს დეცენტრალიზაცია, მოხდეს იმგვარი და ყოფა ძალაუფლების, რომ ვერც ერთმა შტომ ვერ მოახერხოს ასეთი თავხედური გადაწყვეტილებების მიღება და ქართველი ხალხის ნებისთვის ასეთი დაფურთხება, რომ ჯერ სტრატეგიული ბუნდოვანება შეუქმნა უტვინო ოპოზიციის დახმარებით და ახლა იგივეს უკეთებს, ისე რომ ნუ რა ვიცი, ხა სტატუსი იმასაც აქვს, ხო, სერბეთის უჩიცსაც აქვს და ვიცით, ხა მაგალითად რუსეთ-უკრაინის ომში, ოღონ პრობლემა რა შეიძლება, რომ მე ვსაუბრობდი იმაზე, რომ ეს რეჟიმი არის კიბო და ამ რეჟიმის ამოძირკვას სჭირდება არა რუსულ კანონს ან რაღაცა ილუზიების შექმნა, რომ მოდი ახლა ვეტინგი ვაკეთოთ მოსამართლეებს, არამედ ყოველდღე დაუდგრომელი მუშაობა ამ რეჟიმის ამოსაძირკვად. ეს შეიძლება გააკეთოს მხოლოდ ქართველმა ხალხმა. ანუ ჩვენ ვიცით, როდის იხებს ბიძინა ივანიშვილი უკან, ხო? როდესაც მის წინააღმდეგ გამოდის ქართველი ხალხი. ასე მოხდა 20 ივნის, ასე მოხდა იმის დროს, რა ქვია, მარტის დღეებშიც, ხო? კი არა, საგამოძიებო კომისიაც ხალხის აქტიურობის შედეგად შეიქმნა არალიზის საქმეზე, თუ გახსოვთ. ანუ ხალხზე ბიძინა ივანიშვილი რეაგირებს და ოპოზიციას უნდა ქონოდა ჭკუა დაენახა, რომ ხალხის გარეშე და ხალხის ჩართულობის გარეშე ვერანაირი პოლიტიკური პროცესი ვერ შეიქმნება, რომელიც ბიძინა ივანიშვილს დაამარცხებს და შესაბამისად ეზრუნა იმაზე, რომ მის დღის წესრიგში ხალხისთვის საინტერესო თემებიც ყოფილიყო და მხოლოდ მათ დონორს ან მათ ბელაც რა საინტერესებს, იმისგან არ შექმნილიყო დღის წესრიგი. ანუ აი წარმოიდგინეთ, რეალობის სწორად აღქმა არის პრობლემის ნახევრის გადაწყვეტა. ანუ სწორად უნდა დაინახო რეალობა და როგორ უნდა დაინახო რეალობა, როდესაც ჩვენ ნაცვლად იმისა, რომ პირდაპირ იყურებოდე, გვერდზე იყურებოდე, აქეთ იყურებოდე და ხედავდე რა ხდება, იყურები ზემოთ და ელოდები ვიღაცის დირექტივას, რომ აი იმან მერე სიაში ჩაქსვა, შენ იმისი ბოტასი გაატარ, გამოატარო. ხო, ანუ ამაზე აგებული ეს ხო იგი
იგივე არაც, ანუ იბიძინა ივანიშვილის მოდელი, ხო, მართვის მოდელი, ანუ ბიძინა ივანიშვილის ყველაზე დიდი პრობლემა, პრობლემა რაც შექმნა ბიძინა ივანიშვილმა არის, რომ სპექტრი დაიმსგავს, ანუ მან შექმნა რაღაც წარმატების მოდელი, ჩაითვალა, რომ აი ეს ამგზით უნდა ვიაროთ ჩვენ, რომ წარმატებას მივახციოთ და რეალურად წითელი დედოფლის რბოლაში, აი ლუის კეროლის ცნობილი, ვთქვათ, ამბის ეს რა ქვია, ვთქვათ, ალუზია, ხო, რომ წითელი დედოფლის რბოლაში შეიყვანა ოპოზიცია. როდესაც იმეორებს ოპოზიცია რეალურად ბიძინა ივანიშვილის გზას და ბიძინა ივანიშვილის სულათი ნაბიჯით წინარი. აი ამას აკეთებს და რეალურად ჩვენ ხო დავინახეთ ბიძინა როგორც მოქმედებს, გიორგი, აი მალე მორჩები რომ კითხვა დასვა. რომ იმას რა ქვია, 20 ივნის დათმობა მოუწია, გაფიქრებული ყველა მონახეთ, ხო, დათმობა მოუწია, რა წუთშიც თავი მოიძლიერა, იმ წუთში გადაგვაგდო. მე ვთქვათ იქ რაღაცა გახარია, რომლის ბიუსტიც იდგა და ზედ კვერცხები ქონდა შეზელილი და მის გადადგა მას ითხოვდნენ, რა წუთშიც თავი მოიძლიერა, პრემიერად დანიშნა. პრემიერად გახარია კი არ უნდა და თავისი კაცი იყო, საკუთარი ეგოს შეურაცხყოფა დაღიქვამს და იბრუნებს პოზიციებს. მე ანუ იგივე გააკეთა ამ შემთხვევაში. ამიტომ ეს ძალიან მოსალოდნელია. აი, რა ვიცი მე დიდუბეში რომ ვიზდებოდი, მაგალითად ბიჭების თვითდამკვიდრებას რომ ვუყურებდი, ძალიან გავს ბიძინა ივანიშვილის ტაქტიკა იმას, რომ არც ერთ შემთხვევაში სიცოცხლე არ უნდა. არც ერთ იმას რა ქვია, სისუსტის გამოვლინებას არ არჩენს ყველგან იბრუნებს, იმიტომ რომ ძალმომრევობაზე დგას ამ მისი მთელი, თქვათ, ფილოსოფია. ანუ მან არ უნდა დაუშვას სისუსტე. თუმცა რამდენჯერმე თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ ხალხის რეაქცია და მათ შორის გასული წლის მარტის მოვლენებიც იყო ამის გამოხატულება. ახალი აქტორი შემოვიდა იმ მომენტში, თუმცა თავის როლი ჰქონდათ პოლიტიკურ პარტიებსაც, მაგრამ ეს არის ახალგაზრდობა, განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული ჯენზის თაობა. პოლიტიკური პარტიები როგორ უნდა აფასებდნენ ახალგაზრდების აქტიობას? როგორი უნდა იყოს ბალანსი ამ შემთხვევაში პარტიების აქტიობის ხარისხის და ახალგაზრდობის აქტიობის? იმიტომ რომ ეს მაინც ის თემაა, რომელზეც განსაკუთრებული რეაქცია ქონდა ამ თაობას. ეხა კონკრეტული მოცემულობა შეიძლება მოხდეს ორნაირი. ანუ ერთი, როდესაც და ეს ჩვენი ქვეყნისთვის მე კარგ ცვლილებად არ მემაჩნია, ხდება მაიდანი, როდესაც პოლიტიკურ სპექტრს არანაირი კონტროლი რეალური არ გააჩნია მოვლენებზე. ისე სტიქიურად ვითარდება და 8-9 მარტის პროტესტი ძალიან გავდა ამას. ძალიან გავდა, იმიტომ რომ არა, ახლოს იყო არა შედეგის თვალსაზრისით, არამედ მისი ბუნების, იმიტომ რომ ეს პროტესტი, 8-9 მარტის პროტესტი ყველა თავს იტყუებს, ვინც იძახის, რომ იქ რაღაცა ნაკირავებ ტრიბუნაზე, ვინც იდგა, ის იყო იმ პროტესტის ლიდერი. ეგრე არისო. იქ რა ხდებოდა სცენაზე, რა ხდებოდა და ტელევიზიაში რას ხედავდა ის ხალხი, ვისაც აინტერესებდა, რომ მისი თოჯინები მდგარიყვნენ სცენაზე, ეს სულ სხვა რამეა და ადგილზე რა ხდებოდა სულ სხვა რამე. იმიტომ რომ ეს ეწყობოდა ხალხის რეაქციებსაც, როდესაც ვიღაც მათი ნებით მანიპულირებას ან მათნებაზე კაპიტალიზაციას ცდილობდა, ხო? აგდებდნენ, უშტვენდნენ, ანუ ყობახიძეს რაც გაუკეთეს, ამას უკეთებდნენ, ხო? ამიტომ ეს პროცესი იყო სტიქიური. იმისთვის, რომ ეს პროცესი ჩარჩოში მოვაქციოთ და სტიქიური მოვლენების ნაცვლად, ანუ რაღაც შემთხვევითობაზე კი არ ვიყოთ დამოკიდებული, არამედ ეს ყველაფერი ცვლილებების ენერგიად გარდაიქმნას. იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ხალხში არის იმის ენერგია, რომ რაღაც რაც არ მოსწონს, იმას წინააღმდეგობა გაუწიოს. რომ დაინახა, რომ ევროპასთან ინტეგრაციას საფრთხეს უქმნის რაღაც კანონი და ძალიან ცალსახა იყო ამაზე როგორც საერთაშორისო საზოგადოება, ისე შიგნით ოპოზიცია და ერთნაირი იყო მესიჯი, ხო? მაგ შემთხვევაში ადგა და გარეთ გამოვიდა, წინააღმდეგობა გაწია, მაგრამ ეს ყველაფერი ცვლილებების ენერგიათ არ გარდაიქმნა, იმიტომ რომ რაზე ცვლის ვერ ხედავს. ის ხალხი ვერ ხედავს რაში ცვლის. ანუ ის იმ ხალხმა ხო უნდა დაინახოს, რომ ბიზნესს რო ესა აქვს, რა ქვია, ატეხილი აქვს კამპანია იმაზე, რომ დასავლეთი ომში გვითრევს და ის თუ შეიცვლება, ომი და არეულობა იქნება. ხო უნდა იცოდეს, ანუ რატო არ იქნება? რას აკეთებს ოპოზიცია იმისთვის, რომ ეს არ იყოს? როდესაც ვიზახით, რომ ბავშვები შიმშილობენ და უფასო კვება სკოლებში, რომ ყვირიან, ხო, უფასო კვება სკოლებში ხო არ არის ბავშვების სიღარიბიდან გამოსავალი და შიმშილის გამოსავალი, ხო? მაგიდან გამოსავალი არის ოჯახების გაძლიერება. რას აკეთებს ოპოზიცია, რომ მათი ოჯახები გაძლიერდნენ? ამაზე მსჯელობა სად არის? ამა თელი აი სამი წელი ლაპარაკობს. მსჯელობის ჩანაცვლების მსვლელობაც არის ეხლა ამ ზონაში ინციდენტები. ანუ ძალიან გვიან და ეს ერთი მხრივ რატო არის, იცი მავნე გიორგი, იმიტომ რომ მე განსხვავებით
ძალიან ბევრი ოპოზიციონერისგან ბევრი ენერგია მაქვს მოგეხსენება და ალბათ ხშირად გინანია კიდე ჩემი ენერგიის გამო. Და ეს არ აქვია, ბევრი ვიარე ძალიან და ამ ხალხის სახლებში შევედი. 2000 ოჯახში ვარ ნამყოფი და ვიცი როგორ რეაგირებს ხალხი იმანზე, რასაც თქვენ აქ ტელევიზორში აწყობს. Როგორც თურქულ სერიალს ისე გიყურებთ გიორგი. Აი ინტერესებს იქ პერსონაჟებსაც ხედავს, ვიღაცა შეიძლება გულშემატკივრობს, მაგრამ ის არ არის მისი დრამა. Ეს არ არის, ის ვერ ხედავს მისთვის ძვირფას ამ პროცესში. Და ეს არის პრობლემა ძალიან დიდი, იმიტომ რომ მე ვხედავდი, რომ როდესაც მათ ბავშვებს ვართობდი, იქ ქოცების ბავშვებიც მოდიოდნენ, იმებს რა ქვია, ქოც მაინსურებს აცმევდნენ, რომ იქ მშობლებს ეთქვა ეშინოდათ, რომ არ ჩათვალონ, რომ ეხლა გადაგვიბირა ჩერგოლეშვილმა და ბოკერიამო და თამაშობდნენ, იმიტომ რომ თუ მათთვის ძვირფას ეხება იმას გასართობს, ანუ თვითონ კი არ მოდის, არანაირად არ გელაპარაკება, ენერვიულობს, მაგრამ თავის ბავშვს თუ არს ვერ ეუნება და თუ ოპოზიციამ იმაზე არ ელაპარაკა, რაც ამ ხალხს რეალურად უჭირს, როგორ გახდის მათ ცხოვრებას უკეთეს, როგორ მოსპობს სიღარიბეს, როგორ გაუმჯობესებს მათ ჯანდაცვას, ანუ და ეს ყველაფერი თან დამაჯერებელი არ იქნა. ამიტომ მგონია, ანუ მე მართლა გიჟიკი არა ვარ გიორგი, ამიტომ მგონია, ანუ ეს ყველაფერი ემყარება თან დობას, როცა ამ ყველაფერზე ლაპარაკი იწყება არჩევნების წინ, ის ხალხი გეუბნება, რომ შენ არჩევნების წინ გახსენდები და დაქსინდის. ოღონდ საყვარლად კი არ გეჩხუბება ან რამე, უხარია პირიქით, რომ მის კართან მიხვედი, მაგრამ არ გენდობა, იმიტომ რომ მის მანიპულირება გონია, რომ მისით მანიპულირებს. Მე თვითონ ბოლო კითხვა მინდა დაგისვა. ეს კითხვა უკავშირდება უკვე კონკრეტულად ამ კანონ პროექტის ინიციირებაზე რეაქციას. დღეს დაარეგისტრირეს, თუმცა აქვე თქვეს, რომ ამას ისევე ნაჩქარებად არ მივიღებთო და გეგმაში არ დაგეჩვენოთ. ფეხბურთხოთ რომ დაამთხიონ და ჩააქრონ თან, ჩააცხრონ. აი როგორი იქნებოდა ამ ტაქტიკაზე ოპოზიციის ან სამოქალაქო საზოგადოების სწორი რეაქცია? ჩვენ ხო გითხარით, ანუ ეს ყველაფერი ვიცოდით, ანუ ზუსტად იგივე რეაქციას ვაპირებთ, რა რეაქციასაც ისედაც ვაპირებდით. ანუ ჩვენ გვჭირთ, ჩვენ შეუძლებლად მიგვაჩნია იმისთვის, რომ ეს რეჟიმი დამარცხდეს და კიბო ამოიკვეთოს. Პირველ რიგში ოპოზიცია უნდა შეიცვალოს. შეიცვალოში ამ შემთხვევაში იმას კი არ გულისხმობ, რომ ახალი სახეები ჩანაცვლეს ძველი სახეები. სისტემურად უნდა შეიცვალოს, ანუ ხალხი უნდა შემოიყვანოს პროცესში. ხალხს პროცესში მხოლოდ მაშინ შემოიყვანს, თუ ამ ხალხს ეცოდინება რას ელოდოს ამ ოპოზიციისგან. ანუ ბევრი საქმე აქვს ოპოზიციას. მათ შორის საპროტესტო აქციებიც. ხო, ხა ჩვენ ვაპირებთ პარასკევს ჩვენ მხარდამჭერებთან შეხვედრას, მათი აზრის გაგებას ჩვენ დავაანონსებთ რა ფორმით და როგორ გავაკეთებთ ზეგისთვის ამას. ხება ამ კანონ პროექტს. კი, რა საკურველია წინააღმდეგობის გაწევას, რა საკურველია გეგმავთ და შევხედავთ, მაგრამ კიდე ერთხელ არავინ მოგატყუოთ, რომ ოპოზიციის ხელშია ხალხის მასების და ტალღების აგორება. ის ხალხი თავისით გამოდის. ჩვენ რაც შეგვიძლია, ის არის რომ მზად ვიყოთ ის ხალხი, რომ თავისით გამოვა, ისე არ გავფლანგოთ, როგორც აქამდე ვფლანგავდით რაღაცა გიჟური მოთხოვნებით, ხო? ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაფართოვდეს იმ ოპოზიციის გავლენა, რომელსაც ყოფნის სიბრძნე, გამბედაობა, ზომიერება და სამართლიანობა. მარტო ანუ ეს ოთხი ღირსება თუ არ გაგაჩნია, ცალკე აღებული გამბედაობა, ცალკე აღებული რაღაცა ბრძნადმეტყველი, არაფერს არ გაძლევს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი, ანუ მე ბუნებრივად ჩემი გუნდი მიმაჩნია ესეთად და გამონაკლისად მიმაჩნია, რომელიც წეს საფართოებს და ჩემი მთავარი ამოცანა იქნება ჩვენი მხარდაჭერის გაძლიერება და ჩვენი გავლენის გაძლიერება, იმიტომ რომ მგონია, რომ ჩვენ გვაქვს ინტელექტუალური რესურსი და ხედვა და რამდენიმე სვლით წინ ყურება შეგვიძლია იმისთვის, რომ პროცესი სწორად წავიყვანოს და სამწუხაროდ ამას ვერ ვიტყვი ჩვენ ოპონენტებს. დიდი მადლობა. ვიწყოდი, რომ ყოფილი. ხო, ეს რა სამართლიანი დავკარგიანი ვარ. კი, კი, ვიცი ნამდვილად. ნახვამდის შემოგიორგი. ია, ნახვამდის მადლობა. თამარ ჩერგოლეშვილი იყო გადაცემის მომდენო სტუმარი. ახლა კიდევ ერთი ქალბატონი ამ შემთხვევაში, ქალბატონი პოლიტიკოსი მყავს სტუდიაში და ქალბატონ თამარ კორძაია. უცბად ჩავფიქრდი იმაზე, რომ არ ვიცი მალე გითხრათ რა უფრო მნიშვნელოვანი მოვლენა დაგვიქვა ქალებისადმი დამოკიდებულების ის მაგალითები, რომელიც დღეს ვნახეთ პარლამენტში, თუ რუსული კანონი, იმიტომ რომ ზოგადად პირადად ჩემთვის, რასთანაც ასოცირდება რუსული ცხოვრების წესი და ზოგადად ადამიანისადმი უპატივცემულობაც და მათ შორის ქალებისადმი, სამწუხაროდ ეს არის სინამდვილეში რეალიზებული ცხოვრებაში და აი თქვენ როგორ გნებავთ ხელანდელი პარლამენტის სხდომა შეაფასეთ, საიდანაც გინდათ იქიდან დაიწყეთ? მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა ის არის, რომ ქართული ოცნება კვლავ ხელისუფლებაში და ყველაზე დიდი გამოწვევა ის არის, რომ 2024 წელს ეს ხალხი არ უნდა იყოს ძალაუფლებაში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ უკვე აღარ ვიკურს მათგან არაფერი. მე გიტყვით, მე რა მიკურს. ასეთ საქციელის შემდეგ აი ამ ადამიანებს
როგორ აქვთ საზოგადოებრივი სტუნდაც რაღაც ნაწილის მხარდაჭერა. Მე მხედველობაში მაქვს ის რომ ხშირად ვიმეორებ რომ ჩვენ ვართ ტრადიციული საზოგადოება, მათ შორის ხალის პატივისცემა. ხო, გარკვეული ურთიერთობების, ღირებულებების, დამოკიდებულებების ინსტიტუტების და ასე შემდეგ და ერთი რო აბსოლუტური ცინიზმია, როცა ეს ხალხი ტრადიციებზე ლაპარაკობს, იმით რომ ანტიტრადიცია, ანტიცივილიზაცია, ანტიქრისტიანობა, ზოგადად ასეთი დამოკიდებულება, მაგრამ უფრო მეტად სიმალგიცხრად ამაძე აღარ ბრაზდები. Martla, șinegan, brazi, mipchrops, ima adamine, tam ima arteba și romutat, matia un ceveli cuia, da se uzlet, este ti adamine bi. Aitanon, da s-a zugat după ce s-ar muat din rogurs, mati politicul rihma. Matan ra, rasa, sa ubrovena. Da, mipchrops, am șem tot și rodes, imitam roma. Trebuie să-ți muhta parlamentul. Am adamine, sunt aia set hauscoi schmoda. Cerho, guiukmebnen, uplebebset, hanas, robaze, guiukmebnen, paragebodnen, Da, mem goniaro es ararism holod mati sa arceunu campanis nazili, de roai arceunu de zaucir. Asta mi-a miturat, am și mi-a miturat sa kit sa arceunu hedauti, a cățile buturo schoada, maștaburi probleme bim goni. Magram. Eha, imi s-a tuis romai, es halhi, este scoensa obrob, troga, braze, bule, harta, ragasna, ceni funcție, schoare, ragasna, mati mi-a dat informația, rahteba, te-am telit, rogui, uiri, nic, parlament, ci rogato, maris, es rusuli, canoni, aba, europele, birato, iremene, se șemne, trebuie să mine rogan, marto, rato, maris, es rusuli, canoni, mi-a obrob, tkoense, terșim, cu șuidet, ahsni, sa șoaleba, i krogurski, i treb, seriozul, aparax, argumente, vid, tavskis, hmis, hoela, erta, da, șen, hmas, obrob, dacșoben fizicul adzoc suprox mama galia meuriari ande așa și unde cămitem. Pirmele răz minte ud cu Europa și gerar mirebula ministre comitetul mii cu parlamentul unde dâmt că țos isc anoni romel cehba camțul obas magram esarele zerti sahem ce pos canoni esaris eurocaușiris directiva. Eurocaușiris directiva nici nu suntem directivi și să bem sate eurocaușiris cel mai sahem ce poema este standardul unde gata anot. Am tot nu atuie ben halx. Este ertinanțile. Meore. Ეს დირექტივა გუშინ არ დაწერილა. ესენი რომ მოდიან და უცებ დაგვიდებენ კანონს და გადაწყვიტავენ რომ ეს არის სტანდარტი. Ამას წინ უძღო და უმნიშვნელოვანესი მოვლენები ევროკავშირში უდიდესი დებატები მაგალითად. Ამას წინ უძღო და ბრექსიტი და მაგალითად კემბრიჯ ანალიტიკის ისეთი სერიოზული კვლევები რომლებიც ადასტურებენ იმას რომ ბრექსიტი იყო რუსული დეზინფორმაციის და აი ამ აი ამ რესურსების შესვლის ბრიტანეთში შესვლის დამსახურება და ხალხის მოტყუების გზით ამ შედეგის მიღწევა. შესაბამისად ევროპელები ვალდებული იყვნენ ამაზე რეაგირება მოეხდინათ, იმიტომ რომ აი ამ ბრექსიტის და აი ამ ასე ვთქვათ დეზინფორმაციული შეჭრის მიზანი და შედეგი აღმოჩნდა რღვევის შეტანა ევროკავშირში, რომელიც ინარჩუნებს დემოკრატიას, მშვიდობას მსოფლიოში. დემოკრატიული საფუძვლების მოშლა მარტივად რო. თავარი იყო დემოკრატიული საფუძვლების. თავის გაგრძელება ქონდა ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებში. Senatul გამოძიება და ასე შემდეგ. Აი ეს მინდა ხო ჩვენ მაყურებელს რო ვუთხრათ ხო რითი განსხვავება რატომ არის ჩვენი კანონი რუსული და ევროპული არის დემოკრატიის დასვა. Მეორე ნაწილი ხო? როდესაც ევროპელები პირდაპირ წერია რომ ევროპელები მიზნად ისახავენ ევროპული დემოკრატიის დაცვას მათი მტრული სახელმწიფოებისგან, იმ სახელმწიფოებისგან ვინც ებრძვის ევროპას, ვინ ებრძვის ევროპას, რუსეთი ებრძვის ევროპას. Cinetia Europistului problema, arabul s-a chemțit cu acați Europa, s-a argumentat, imitorul mat
უდიდესი გამოძიება ჩაატარეს ევროპაში. დაიჭირეს ვიცე-პრეზიდენტი. ხო, ემა კეილი და ამას მოყვა უდიდესი სკანდალი, ამას მოყვა სასამართლო განხილვა და ამის შემდეგ ეს არგუმენტები დევს ამას საფუძვლად. Ეხლა რას ვლაპარაკობთ? როდესაც ევროპა დემოკრატიის დასაცავად იღებს ამ კანონს, ჩვენ საქართველოში ვიღებთ კანონს, რის დასაცავად დემოკრატია რო არ არსებობს, აღარა გვაქვს. Ვინმე ჩვენ გვაქვს ვითარება მეგობრებო ასეთი. Დემოკრატია ეს ევროპა ევროპული დემოკრატიის უსაფრთხოებისთვის იბრღებს ამას. Ჩვენ ქვეყანაში ვერ მივახცეთ იმას, რომ უსაფრთხოების კონცეფცია ჰქონდეს სახელმწიფოში. Როდესაც მოდის უსაფრთხოების სამსახურის უფროსი დახურულს ხდომაზე ვეკითხებით, რომ შეგიძლიათ გვითხრათ, აი აქ მტრული სახელმწიფოები რო გიწერიათ ანგარიში. Ai დახურულს ხდომაზე გვითხრათ, ვინ არის მტრული სახელმწიფო და დახურულს ხდომაზე არ გვეუბნება ჩვენ უსაფრთხოების სამსახური, რომ რუსეთი შეიძლება იყოს მტრული სახელმწიფო. Ჩვენ ვლაპარაკობთ სასამართლოს დამოუკიდებლობას. Ევროპაში სასამართლოს დამოუკიდებელი სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების შემდეგ მივიდნენ იმამდე, რომ იქამდე რომ ეს პრობლემა. Ჩვენ რომელ სასამართლოზე ვლაპარაკობთ, რომელი სასამართლო მიიღებს გონივრულ გადაწყვეტილებას და რომელი სასამართლოს გადაწყვეტილებას შეიძლება ვენდოთ. Ჩვენ ხო არა გვაქვს დემოკრატია, ჩვენთან ხელისუფლების ყველა შტო აქვს მიტაცებული ბიძინა ივანიშვილს და მის მორჩილ გუნდს. Აქედან გამომდინარე, ეს კანონი არის რუსული იმიტომ რომ ისინი დემოკრატიულ ღირებულებებს კი არ იცავენ, პირიქით ამ კანონს გამოიყენებენ იმ ადამიანებზე და ორგანიზაციებზე თავდასხმისათვის, რომლებიც მათ აკრიტიკებენ იმის გამო, რომ დემოკრატია არ აქვს ქვეყანაში. ამიტომ არის ეს რუსული კანონი და რუსული ინტერესების გატარება. Და ეს რაც ევროკავშირში მიიღება, ეს ეხება ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებს. Ჩვენ არა ვართ სამწუხაროდ ევროკავშირის წევრი. Თამარ, ჩვენ რეკლამის შემდეგ ვიყოლებ ლებიან სპეციალისტები მათ შორის საერთაშორისო პოლიტიკის და ისინი უკეთესად გვეტყვიან რა რეაქციებია მოსალოდნელი ევროპული დასავლური ინსტიტუტების მხრიდან, მაგრამ ის რომ პარლამენტში დაახლოებით იგივე გზის გავლა შეიძლება მოუწიოს ქართულ ოპოზიციას როგორც გასული წლის მარტში, ეს თქვენ დაშინებთ, გიქმნით დისკომფორტს, არა იმიტომ რომ ფიზიკურადაც ხა სრულიად არაპროპორციული ძალები უპირისპირდება ერთმანეთთან, იმის შემდეგ უკვე პაპუაშვილის პირობებში პარლამენტის რეგლამენტში და შიდა წესებში ისეთ ცვლილებები შეიტანეს, რომ ამ ასე თქვა დისპროპორციის დაცვაც კი შეუძლებელი გახდება ისეთ მდგომარეობაში აღმოჩნდებით. Მე პირდაპირ გაგებით ფიზიკურ საფრთხესაც გულისხმობ, მაგრამ თქვენ როგორ ხედავთ პროტესტის ანატომიას, როგორც პარლამენტის შიგნით, ასევე მის გარეთ? Ისეთ რა დაგეგმოვამ ყველაფერს არ შეიძლება, იმიტომ რომ მე არ გეგმავდი დღეს იმის გაკეთებას, რაც კომიტეზე ხდებოდა და საერთოდ ვერ წარმომიდგინა, რომ შეიძლება ასეთი ხმა გამოსულიყო ჩემი პირიდან, მაგრამ როდესაც მოითხოვა ვითარებამ, ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი. Ამიტომ არ აქვს მნიშვნელობა პაპუაშვილი ხალხ შემოუშვეს თუ არა. Იმ დღესაც ძალიან ბევრი მცდელობა ჰქონდა, რომ არ შემოუშვა. Და იქ მთავარიც კი არ იყო შემოუშვეს მაპატი გაგაცვათ, მაგრამ როცა კოტირების კომპონენტზე ვლაპარაკოთ რა, ამ შემთხვევაში ქართველი ქალი დეპუტატების როლი იმ დაპირისპირებაში, რაც მახსოვს, რაც თქვენ აკეთეთ, ხო, აბსოლუტურად დადებით კონტექსტში და მართლა წარმოუდგენელი რა, ეხლა კაცებმაც იჭიდავეს ოპოზიციიდან და ერთიანბავი იყო, მაგრამ იმათი დამსახურება გადავიდა უკანა პლანზე იმის გათვალისწინებით, რაც გვახსოვს. თქვენი და თქვენი კოლეგების, ხო, კოტირებული ქალებს არ გავდივართ, მაინც და მაინც ამის თქმა მინდოდა. ზუსტად იქამდე მივედით, ხო, ისინი გააგდეს ფიზიკურად გააგდეს და დავრჩით მარტო მაინც უმცირესობაში და ასევე მახსოვს ვიყავდათ შემოყვანილი. ჩვენ რო შევედით დარბაზში, უკვე სავსე იყო მათი მომხრებით დარბაზი. ამიტომ ამისი ჩვენ არ გვეშენა, მათ უნდა ეშინოდეთ იმისი გარეთ რამდენი ხალხი იდგა და იმ ხალხს დღეს ისევ რომ შეუტრიალეს, ანუ რამდენჯერ შეიძლება მოატყუო შენი მოქალაქე, რამდენჯერ შეიძლება უგულებელყო მისი სურვილი, მისი სწრაფვა ევროპისკენ, ხო? და ეს ყველა ფერი, რასაც დღეს ეკეთებენ გენდერული კონტროლება, კონსტიტუციური ცვლილებები, ეს ისევ რუსული კანონის დაბრუნება, ეს ნიშნავს, რომ მათ არ აინტერესებთ საქართველოს მოქალაქეები, საერთოდ არ აინტერესებთ. მათ უნდათ წაართვან იმ სტუდენტებს, რომლებსაც დღეს ყალბად მიმართავდნენ, მომავალი, იმიტომ რომ ყველა სტუდენტი იმით ცხოვრობს, რომ ხვალწავა ევროპაში იქ მიიღებს უკეთეს განათლებას და მერე დაბრუნდება. მაგრამ ჩვენ ვქნით პირობებს, ჩვენ არა ქართული ოცნება, რომ წავიდნენ და აღარ დაბრუნდნენ, მაგრამ არ დაუთმობენ სტუდენტები თავიანთ მომავალს ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ
cartulii oțnebaris, droebit helisuplebași, de escveganaris, mahalgazdebis. Raunda utra, hval, zeg meim studentebis, romlebit, mismenen de democratia, zede situs tavi supleba za vela parakebi, de hirebulebe za vela parakebi. Metu tavganci irvarva, ce ne parlamenti, mati interesebis da sa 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 Benda, diah, sica, simartlis, sahelit, sicalbes, aurceleben. Principul și se vede, sunt indes formula ce mic ide vertogavim, ororo, cartul e odsneba, talien de dihanie, dezinformați omstvitonat, armoibs, sakutari mokala kebis, inaudic. Stilops, mudmio, sicalbes, și de citrușii, iholes, esa adamiane. Misive momhrebi, ratkmonda, pirodic, și mitor, misive momhrebi, gamovitnen, șarșan, rva, martas. Cucașii da, eș verga da ida, nes magram rogorgoniat, ca matimom crebi, verga ege, vero isevat coe, pentru eș, tu rogorgoniat, ispechvurtele bi, vins Europa șit avidnen, da moi da nes Europuli chiaris ispechvurti, dat mo beni masro, cu un Europa am buitras ro argu indicar, to, amem goniaro, zalian stebi anam tavian catulepș. Mențasem gondia, madluba ძალიან დიდი, Tamar Korzai ego, ჩვენი გადაცემის ამბლოკის ბოლოს სტუმარი, ეს თქვა პოლიტიკოსების ასე დავარქვათ და რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით ზაზა ბიბილაშვილი, გია ნოდია, გიორგი რუხაძე, დაგვეხმარებიან არსებული ვითარების ანალიზში განაგრძეთ ფორმულას ყურება.